Salam și dobisa, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Ფესტივალ აპარაკობთ სიტყვის თავისუფლებაზე, რადგან მნიშვნელოვანია სიტყვის თავისუფლება საქართველოს კონტექსში და რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი პანელის ათაურიერ ჩანს, უპირველესად თავის იდეა გააჩინა შავი ევდოზე მომხდარმა ერაყმა, რომელიც მსხვერპლა რამდენიმე ადამიანის სიცოცხლეს. Da, შემდეგ უკვე პატიმს ჯაბასმა, რომელიც წარმოიშვა ამერიკულ, ევროპულ და ქართულ მედიაში ძალიან ბევრი სტატია დაიწერა, ძალიან ბევრი ბლოგი დაიწერა, სადაც ადამიანები ჩელობდნენ რა მოვლენა იყო ეს და რამდენად ჩდება, ვთქვათ, რამდენად შეგვიძლია განვიხილოთ მოვლენა თავად ციკლის თავისუფლების კონტექსტში. Da, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა, რომ თუ კი ჩვენ დავიწყებთ კარიკატურების ამ კარგიანობაზე მსჯელობას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პირდაპირ ვაძლევთ საშუალებას ტერორისტებს შექმნან დისკუსიის ტონი. Და მეცად უფრო ამას თავი ავარიზებთ და ვილაპარაკობთ უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე, თუმცა რასაკვირველია, არ უნდა დავავიწყდეს ის არგუმენტები, რომლებიც ხოლმე ადამიანებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ შარლი ებდოს კარიკატურებმა, შარლი ებდოს გამიშვება კარიკატურებმა მოახდინეს პროვოცირება ადამიანების, მუსლიმების, და რომ სწორედ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ციკლის თავისუფლებაზე, ჩვენ არ უნდა დავავიწყდეს, რომ შეიძლება ვინმეს გაუწიოს პროვოცირება. Ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობდა რელიგიური გნობების შეურაცხყოფაზე, რამდენად უნდა გავითვალისწინოთ, არ უნდა გავითვალისწინოთ რელიგიური გნობები, როდესაც ჩვენ ვცდილობთ რაღაცები, რაღაცეები, განსაკუთრებით თქვა ძალაუფლების ფონი ინსტიტუტები გავაკრიტიკოთ, ხო? Და იყო ძალიან ბევრი ლაპარაკი ასევე იმაზე, უნდა გადაებეჭდათ თუ არა სხვა მასობრივი ინფორმაციის საშუალებით ეს კარიკატურები. Ევროპულმა ჟურნალებმა ნაწილმა გადაბეჭდა და ამერიკულმა ჟურნალებმა და ნაწილმა ევროპულ ჟურნალებმა თქვეს, რომ ჩვენ უპირობოდ უჭერთ შარლი ებდოს, მაგრამ თავს ვიკავებთ კარიკატურების გადაბეჭდვისგან და ბუნებრივია ორივე მხარეს ჰქონდა თავისი არგუმენტი. Ცოტა საქართველოს კონტექსტზე რომ ამხსენოთ, საქართველოს მოქალაქეებმა ნაწილმა ორგანიზება გაუკეთეს შარლი ებდოს დაღუპულ ჟურნალისტების, ჟურნალისტების მიერ გამოხატეს თანაგრძნობა იმ დღეს, როდესაც ისინი შეიკრიბნენ აქ ფრანგული ინსტიტუტის წინ იყო გამოცხადებული საფრანგეთში ლოვის დღე და მათ ეს რაღაცნაირად პატივი მიაგეს ამ ადამიანებს. ასევე გამოჩნდნენ ადამიანები, რომ წამოდნენ, მე არ ვარ შავი ებდო და მათ ჰქონდათ თავისი არგუმენტები. ეს შემთხვევა იყო უფრო მრავალფეროვანი, დაწყებული ვთქვათ თავად ტერორისტების ჯგუფების და რომლებიც ამოდნენ, აი ჩვენ ვთქვათ ჩვენი ბლოგების შეურაცხყოფა ვიღაცებს არ უნდა ვაპატიოთ, კი ამას გამბედავენ, პასუხი უნდა აღგონ საკუთარი სიცოცხლისაც კი. Და იყო ადამიანები, რომელსაც მიაჩნდა რომ ვთქვათ ეს კარიკატურები იყო რასისტული და ვთქვათ არ შეიძლება ასეთი რაღაცების დაბეჭდა, ხო? ჩვენ აი დღეს ჩვენი პანელის მონაწილეებთან ერთად ჩვენ ჩავთვალეთ, ნუ კლაიმა ჩავთვალა, რომ ჯობს ვთქვათ ერთი პოზიციის ან ერთი მოხსენების მოხსენას, ჯობს რომ ჩვენ ჰქონდეს პანელი, ჩვენ ჰქონდეს მრავალნაირი აზრი და რა თქმა უნდა მთავარი ჩვენი აქცენტი დღევანდელი შეხვედრის იქნება დისკუსია დარბასთან, რომ მე მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება, სწორედ თქვენი დასმული კითხვები, ვთქვათ შეიძლება ერთმანეთთანაც ჰქონდეთ დისკუსია, ერთმანეთს მიმართაც ჰქონდეთ კითხვები, რა თქმა უნდა ჩვენი პანელის მონაწილეებიც აბსოლუტურად ძალიან ჩვენი კითხვების მოსასმენად და მათზე პასუხის გასაცემად. დავიწყოთ, მოდით, ქალბატონი თამარ გურჩიანისგან, რომელიც იყო რაღა ეს პირველი ჩვენ განიცხადო, მაგრამ თავისი ლოგიკა აქვს ამას. ქალბატონი თამარს მეთხოვე, რომ ისაუბროს კანონმდებლობაზე, რამდენად დაცული არის ეს თავისუფლება კანონმდებლობით, არის თუ ეს აბსოლუტური უფლება, თუ არის აბსოლუტური უფლება, რატომ ითვლება, რომ არის, თუ არ არის, რა შემთხვევებში არ არის და რა შემთხვევაში არ არის ციტყვის თავისუფლება დაცული კანონმდებლობით, ხო? თამარი გააკეთეს აი რა იურიდიულ ჩარჩოს მოგცემს ჩვენ ამისათვის. შემდეგ მეთქვავ მეორე თამარს, ხოლმე თამარს გადაძებს, რომელიც გახლავთ ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ისაუბროს, გააგრძელოს თემა და ასევე ვთქვათ თამარი ისაუბრებს რამდენად შეგვიძლია ჩვენ ეს თავისუფლების გაჩენა საერთოდ ჩარლი ებდოს კონტექსტში, რას ნიშნავს რელიგიური ძნობების შეურაცხყოფა, რა არის თუ არა ეს თქვათ ისლამთან, ტერორიზმის ისლამთან გაიგივება, გაიგივების პრობლემა და თუ არა ეს თქვათ დასავლეთში ან თუნდაც საქართველოში. შემდეგ ბატონ სოსო ჭაუჭიძე, ხო, გააგრძელოს ჩვენი პანელი.
sosul gafat socialul de cultul relatat să interesa în Magdeleni, da, sosul șeștega, el pare că o scam de net, aris, doamne, dacă nu scrizisi, da, s-a lăsit după ce bunie, când am văzut la paracot, am s-a gerus pe eros, pe s-a gerus discusii scrizisi, da, fac ruguri, ruguri șeine, aș vrea șeine, ruguri șeine, păi, o satira, ca cu context ce am spus, ara, este, fi, nu, nu, pentru așa de ghișele, v-am dat ca muniții ăsta, sunt bolă, și un spate, asta, astfel, e bine, ca ca bază, jurnalistii, romeliți, eu pare că sigur că stau sub prevază cartul contextului, pentru că am de înalt și eleva, da, rașe de ghebi și eleva, mă rupăți, toate cei care fac pe și zbuduas, cu picior ca rupalistine, toate le vin dogmat, dogmat, dogmebis, sau picior zbudine, în postul ăla, ar și ei zleva, că trebuie să vin dogmat critica, și de-a fost ale vinim al bucate, ca vorbim cam așa sport, mai expus, și ca să stai și pe în bani. Un dor care un special ați mă înțeleg în oxene, dar trebuie să puteți mie în nas. Imităm la un denat partul discusia, ca ce am în tom sofie și eu. Varcierul, propus pe lida partia sa în copil de familie des, varcierul, monsul de familie, poldon fol, ce mi a zrepit. Om ne viți la comandă, da, da, ca să zbori are ce mi e profesionistă, te-ai învit asta. Tu მხოლოდ ის კითხვა არის ჩემთვის დასმული აბსოლუტური არის თქვა სიტყვის თავისუფლება ჩემი პასუხი არის არა აბსოლუტური უფლება საერთაშორისო ნორმებით და ასევე ჩვენი ეროვნული კანონებით და კონსტიტუციით ეს არის ამების არა ადამიანური და ღირსების შემოხარო მოქმედების საკრძალვა ანუ ეს არის აბსოლუტურად აკრძალული ეს იმას ნიშნავს რომ არანაირი გარემოება არანაირი პირობა არ გაამართლებს ასეთ მოხრობას ადამიანის მიმართ Anu, da, absolut, ასევე მონობის საკრძალო მაგალითად, იმიტომ რომ ადამიანის თავისუფლების ასეთ შეზღუდვას და ექსპლუატაციას ასევე აბსოლუტურად კრძალავს საერთაშორისო ნორმები, ჩვენი კონსტიტუციაში არც გვაქვს, იმიტომ რომ როცა წერდით ამ კონსტიტუციას, სახელმწიფოს და სახელმწიფოს, მონობა დიდი ხნის ესეთი გადაღარნული იყო. Anu, tu მხოლოდ ეს კითხვა არის ჩემ მიმართ დასმული როგორც იურისტის მიმართ, პასუხი არის ასეთი. Გამოხატვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური, არსებობს ბევრი სხვა ღირებულება, რომლისაც ალბათ გამოხატვის თავისუფლებას აქვს საზღვრები. მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ ცენზურა დასაშვებია, ის რომ სახელმწიფო შეუძლია ადამიანები აზრის მიხედვით გააკონტროლოს, ისინი დასაჯოს იმ აზრებისთვის, რაც მათ გააჩნიათ და ეს იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ ადამიანმა გამოხატა აზრი და მითუმეტეს იმედია საშუალებაზე არის სამყარო, მხოლოდ იმიტომ, რომ მან გამოხატა აზრი, ის რაიმე ფორმით დასაჯოა. დასჯის ყველაზე მძიმე ასე ვთქვათ, ვერსიას არის ის სამართლებრივი დასჯა მოგერსენებაც და ასეთ ჩარევას გამოხატვის თავისუფლებაში მხოლოდ ორ შემთხვევაში ცნობს მაგალითად საქართველოს კანონმდებლობა, როდესაც ტერორიზმისკენ მოუწოდებთ ვინმეს ან აგრესიული ომისკენ მოუწოდებთ ვინმეს. სხვანაირად ჩვენი გამოხატვის თავისუფლება არანაირად სისხლის სამართლის წესით რეგულირებადი არ არის. Ну, ადმინისტრაციულ სამართალდაღოვანებას და კოდექსი იცით ალბათ, ჯერ ბოდიის კითხვით ამ დარბაზში ბევრი ადამიანია, რომელსაც ყოველ ძალიან კარგად იცის და არ ვიცი ესეთ საბაზის საკითხებს რა თქმა გვაქვს მსჯელობა, მაგრამ მაინც მიმოვიხილოთ, მე მგონია, თუ ერთი ადამიანი მაინც არის ესეთი, რომელსაც ეს ყველაფერი ახალია, მე მგონია მაინც კარგია, რომ მიმოვიხილოთ. Ადმინისტრაციული ასე ვთქვათ პასუხისმგებლობა ადამიანს შეიძლება დაეკისროს გარკვეული გადაცდომებისთვის, მაგალითად ადამიანს გააჩინა ესე იგი რა დონემდე არის ეს პირისპირ შეურაცხყოფა ასე ვთქვათ მისული, თუ კი ეს ხოლიგნობაც დაკვალიფიცირდება და ასე ვთქვათ სხვა ხასიათს შეიძლება ადამიანი ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობასაც დაეკუთვნებას. პირისპირ შეურაცხყოფა ეს არის დაცული სიკეთე არც ჩვენი ეროვნული კანონმდებლობის მიხედვით. Ეს ძალიან მოკლე, ასე ვთქვათ, შესავალი რაც შეეხება კანონმდებლობას. Როგორც თქვი, სისხლის სამართლებრივი სფეროში საერთოდ არ ვართ, მანამ სანამ ჩვენ ტერორიზმისკენ მოუწოდებთ ვინმეს ან აგრესიული ომის გაჩაღებისათვის ესე ვთქვათ მოუწოდებთ ვინმეს. ახლა საქართველოში არის ესეთი ცვლილებათა პაკეტი, რომელიც პარლამენტში განიხილება, რომელიც გულისხმობს კიდევ ერთ ასე ვთქვათ ჩარევას სისხლის სამართლებრივ
რომელსაც რომელიც ჯერ შემდეგ ნაირად, ესე იგი სხვადასხვა ნიშნის მიხედვით შუბლის გაღვივებისკენ, ანუ ძალადობრივი ქმედების მოწოდება თუ ძალადობრივი ქმედებისკენ მოწოდება თუ ხდება, ამისი კრიმინალიზაციაც ხდება და ამისათვისაც შეიძლება დაისაჯონ ადამიანები. Ანუ ეს ერთი შესაძლო ჩარევა, რომელიც ჯერ არ არის კანონი და იმედი მაქვს არ იქნება კანონი და ორი, რაც უკვე ვახსენე, მხოლოდ ეს არის ასე ვთქვათ შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო შეიძლება ჩაერიოს გამოხატვის თავისუფლებაში. სხვაგვარად, ცენზურა ბუნებრივია, აკრძალულია, საკრძალულია ჩვენი კონსტიტუციის მიხედვითაც ადამიანების დამავისმა თავიდანვე მეთქვა, რომ მართალია გამოხატვის თავისუფლება აბსოლუტური არ არის, მაგრამ გამოხატვის თავისუფლებას ორი განზომილება აქვს, ასე ვთქვათ, შინაგანი და გარეგანი. Manam salam sheni azris manifestatsia khteba es am uplebashi es upleba absoluturi aris mitro mera nagi kontroli gadagi kontroles tu ra azri gadachnia magram rogorts ki am azris manifestatsia khteba amis shemdeg shemodis soredes shezgudvebi shezgudvebi romlebits ძალიან შეიძლება შემთხვევაში არის სისხლისამართლებრივი და ძალიან ბევრ შემთხვევაში არის ეთიკური და სწორედ ეს არის დამნიშნულოვანი რომ ამას გაუსვათ ხაზი მე თავიდანვე იმითი დავიწყები, რომ ბევრმა კარიკატურამ, შარლიების კარიკატურამ, მე პირადად ძალიან დამშოკა. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე შოკში ჩამოდები იყო ნიგერიელი ქალები, თუ გახსოვთ, რომლებიც ბოკო ჰარამამ ტყვედა იყვანა და რომლებიც იყვნენ, ასე ვთქვათ, მასობრივი გაუპატიურების მსხვერპლი და ასე შემდეგ. ეს ადამიანის ქალები, როგორ ამ ქალების კარიკატურა, ან ბოკო ჰარამის ტერორისტების კარიკატურა კი არ იყო გარეკანზე, არამედ ამ ქალების ორსულაც იყვნენ ეს ქალები და ამ ქალების კარიკატურა იყო. მე ბევრი წავიკითხე იმის შესახებ, ანუ ახსნა წავიკითხე საქართველოსგან განსხვავებით ადამიანები შეიძლება არ ამართლებდნენ რაღაცას, მაგრამ ხსნიდნენ და საქართველოში ან ამართლებ, ან არ ამართლებ რაღაცას. Da, ეს სხვადასხვა ერთი ძალიან პრობლემატური საკითხი არის, რომელზეც ალბათ სხვები ილაპარაკებენ, მაგრამ აი მე პირადად არც იმას არ შევეძლო ამდეგებოდი, რომ ორი სხვადასხვა მოსაზრება, არავის მომითხოვია ის, რომ უპირობოდ დაეჭირა მხარი იმ გამოხატვის შინაარსისთვის, რაც იყო შარლი ებდოს ასე ვთქვათ გარეკანზე თუ საერთოდ მათ მიერ გამოქვეყნებული და არც პირიქით, ანუ მე ვფიქრობ, რომ დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ერთ-ერთი რაღაც აი ზუსტად ბოკო ჰარამის მსხვერპლ ქალებთან დაკავშირებით რაც წავიკითხა იყო შემდეგი, რომ სინამდვილეში არ ყოფილა რასისტული, არანაირად თავი დავანებოთ ქალთ მოძულეობას და ასე შემდეგ, ეს საფრანგეთის ასე ვთქვათ სოციალურ პოლიტიკის კრიტიკა იყო. ჩემთვის ადამიანის რომელიც არის საფრანგეთის სოციალურ პოლიტიკას, ეს იყო ჩვეულებრივი წმინდა რასიზმი და აბსოლუტურად მიუღებელი რაღაც, იმიტომ რომ ვისაც ხდებოდა დაცინვა, რომლის უფლებაც მათ ნამდვილად ჰქონდათ, ეს იყო მსხვერპლი და არა ის, ვინც იყო ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ამ ბოროტების, ასე ვთქვათ, ავტორი და ბოკო ჰარამის გულისხმობ ამში. მაგრამ მიუხედავად ამისა, ესევე პირდაპირ უნდა ვთქვა ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერზე დიალოგს მივესალმები, მიუხედავად იმისა, რომ მე დიახაც ვფიქრობ, რომ შარლი ებდოს კარიკატურები იყო რასისტული, ანტისემიტური, სექსისტური და ყველა იმ ღირებულებასთან წინააღმდეგობაში მყოფი, რასაც კანონი გამოხატვის თავისუფლებასთან ერთად ასევე იცავს, მე მაინც ვფიქრობ, რომ შარლი ებდოს ჰქონდა იმისი უფლება, რომ ეს ყველაფერი დაებეჭდა და ეთქვა იმ გამოხატვის იმ ფორმებით, რა ფორმებითაც მასზე სურდა. რეაქცია, რაც ამას მოყვა, ჩემთვის არ ყოფილა სხვათაშორის ახალი, რაღაც მოულოდნელი. მაგალითად, თუ გახსოვთ, იგივე რომ დაუბრუნდნენ ნიგერიელ ქალებს, სოციალურ მედიაში დაიწყო კამპანია Bring Back Our Girls, იყო ესეთი ჰაშტაგი. ამას მიშელ ობამას შეუერთდა, განსაკუთრებით მიშელ ობამას ასე ვთქვათ მონაწილეობამ ძალიან გააღიზიანა არამხოლოდ ტერორისტები, არამედ საერთოდ მსოფლიოში რადიკალურად განცხობილი მუსლიმებიც.
და ეგრევე გაჩნდა ახალი კამპანია, რომელსაც ერქვა We can't bring our debt. Da, ადანაშაულებდნენ მიშაბულ ამას, იმაში, რომ ესე იგი დრონებმა რამდენი ადამიანიც მოკლა მუსლიმურ ქვეყნებში, ესე ვთქვათ, იმდენი ადამიანი ბოკო ჰარამს არ მოუკლავს ნიგერიაში თუ სხვა აფრიკულ ქვეყნებში. Ჩემთვის ეს სანახაობა, ეს მთელი დაპირისპირება სოციალურ მედიაში იყო ძალიან ტრაგიკული, იმიტომ რომ თავისთავად ადამიანები, რომლებიც ან ორივე მხარე მართალი იყო, ჩემთვის ისეთივე საშინელებაა ის, რასაც ბოკო ჰარამი აკეთებს ნიგერიაში, როგორი საშინელებაც არის ის, რომ დრონების მეშვეობით სამოქალაქო მოსახლეობას ხოცავს, მათ შორის ჩვენი საყვარელი ამერიკის შეერთებული შტატები. Და მე ვერ გავამართლებ ვერცერთს, მაგრამ როდესაც ამ ორი რაღაცის ესეთი დაპირისპირება ხდება, საბოლოოდ შემნაირი ადამიანებისთვის გამოსავალი მხოლოდ ის არის, რომ გვერდზე გადგეს და ზუსტად ამას ვაკეთებ პრინციპში ამ დისკუსიის დროსაც, როდესაც ზოგიერთი ადამიანი ტერორიზმსაც კი ამართლებს და ეს ხდება სხვათა შორის და არც ისე შორს ჩვენგან, ზოგჯერ ჩვენი მეგობრებიც აკეთებენ ამას და ეხლა რა ალღაც წამოვიდა, მაგალითად სამდღეებში იყო მოგადიშუში, გროზნოში ძალიან დიდი აქციები, საერთოდ ალ-კაიდას ომალოში. ხო, იქამდე მივალ. Da, ალ-კაიდას აფრიკული ფრთის წარმომადგენელმა ლიდერმა საერთოდ თქვა, რომ ძალიან კარგია, რომ დახოცეს ძალიან და ამ ეს ყველაფერი სხვათა შორის YouTube-ზე აიწერება და იგივე გამოხატვის თავისუფლების იგივე საშუალებებით ვრცელდება, რისთვისაც ასე ვთქვათ დასავლეთ ახლა თავს ესხმიან. Ну მე ახლა არ ვსულობ, რომ მათი ლოგიკის კრიტიკა, მათი ლოგიკა გამაკრიტიკო, მაგრამ გაცილებით უფრო რა თქმა უნდა საშინელება სხვადასხვა აფრიკულ ქვეყანაში, საერთოდ ეკლესიების დაწვა და ბიბლიის დაწვა და ესე შემდეგ მილიონი საშინელება ხდება ამ დღეებში. ყველაზე გამაოგნებელი მაინც ის იყო, რომ პანკის ხეობაშიც იგივე რიტორიკა ისმოდა და მოვისმინე ისიც, რომ ტერორისტებს ანუ შარლი ებდო მიიღო ის, რაც დაიმსახურა. Მოკლედ, ეს ძალიან დელიკატური საკითხია. ჩემი, ასე ვთქვათ, მე არ ვცდილობ ამ ყველაფრის გადაწყვეტას. მე უბრალოდ მინდა, რომ ძალიან ცალსახად თქვა ერთი რაღაცა. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ გამოხატვის თავისუფლებაზე, გამოხატვის თავისუფლების დაცვა არ ნიშნავს გამოხატვის, ასე ვთქვათ, შინაარსის უპირობო მხარდაჭერას. გამოხატვის თავისუფლება ნიშნავს იმას, რომ თავისთავად აზრების ისეთ მანიფესტაციამ, რომელიც რაღაცა ქმედებებში არ არის გადასული და რომელიც არ უკავშირდება ომს და ტერორიზმს, არ შეიძლება ისეთი ზიანი მოიტანოს, რომ ის ღირდეს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვად. მე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ რამოდენიმე თვალსები შარშან იყო საქართველოში, ლავრენს ლესიგი ესეთი ადამიანი, Harvard-ის სამართლის სკოლის პროფესორი არის, რომელიც კონსტიტუციურ რეფორმაში ეხმარება მთავრობას და თავის დროზე 90-იან წლებშიც მაშინდელმა მთავრობამ მისი კონსულტაციები ასევე გამოიყენა და ამ ლესიგს აქვს ერთი ესეთი წიგნი თავისუფალი კულტურა, სადაც ამბობს ესეთ რაღაცას, რომ არასწორი პარტნიორებისთვის, რომ შემოვიღოთ სიკვდილი დასჯა, რა თქმა უნდა, ძალიან შემცირდება სამართალდარღვევების რაოდენობა. მაგრამ ეს ბუნებრივია, შეამცირებს თვითონ მანქანის ტარებასაც, ანუ ამაზეც მოახდენს გავლენას. ანუ ჩვენ როდესაც ვსჯელობთ ამ შემთხვევაში, რამდენად ჩარევა არის დასაშვები, პირველ რიგში ზუსტად იმაზე უნდა დაფიქრდეს, თუ რეალურად რა ზიანს მოუტანს ეს გამოხატვის თავისუფლებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ
am quelapers es ghirebuleba ar sheetsidas msxveba igive rom daubrundes ai teroristul organizațiers ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო და მე ვფიქრობ რომ ესეთი წინამდებობრივი მაგალითები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შემდგომში დისკუსიისთვის. ეს მაინცამაც გამოხატვის თავისუფლებას არ უკავშირდება, მაგრამ მაგალითად იცით რომ უკვე აღარ არის ეს საიდუმლო, ამისი განსაიდუმლოება მოხდა ამ ფაქტების და ცენტრალურ დაზვერვის სააგენტოს ჰქონდა პაკისტანში მაგალითად ესეთი პროგრამა, როდესაც ბინ ლადენის დაჭერის ოპერაციას ოპერაციისთვის ემზადებოდა, სრუ ვაქცინაციას აკეთებდა, ანუ მიდიოდა მოსახლეობაში, რა თქმა უნდა, ეს პროგრამა რა სიტუაციაა, მოსახლეობას ბავშვებს უბრალოდ უკეთებდა ვაქცინაციას, მაგრამ სინამდვილეში შეფარული მიზანი ის იყო, რომ დნმ-ის ნიმუშები აეღოთ. Da, am adăugat noi nu, s-a bolat asta e chmara, asta tu cât să, centralul de zori s-a gătit. Și mașinăm teroriste, tam zola e pentru că copilul gata, este am tare bolit, copilul se robot tam tăuda. Magra, mama ne rășe de gimoi tana, rășe de gimoi tana, catastrofuli. Vaccinația, copilul este vaccinația de gimoi, și să vă spunem. Polio tu crezi că trebuie să dăm niște salcone și vaccinația. Iis, ce de gimoi tana, rot, iis cum iis agaravin, agaravi se emarteba, da, agaravin deba, magram. Tu stadii mi tom rom, es fapt, bohda Pakistanși. Aram xol Pakistanși, aram de beu vachlo, am să vezi că pana știa se vrea cu cu care nefșii. Polio sătina am de polio vaccinații, sătina am de o campanie să a câteps talibani. Da, სხვადასხვა ტერორისტული ორგანიზაციები იმის მიხედვით თუ რომ ქვეყანაში არიან და ეს უკვე რეალური საფრთხე ხდება. ანუ ეს დაპირისპირება იმ მდგომარეობამდე არ უნდა მივიდეს, რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ღირებულება დადგეს ეჭქვეშ და უფრო სწორად დადგეს საფრთხის ქვეშ და ამ შემთხვევაში სწორედ ეს არის გამოხატვის თავისუფლება. Თუ გამოხატვის თავისუფლება არ იქნება დაცინვა, სხვის იცხენინება, პროდუცირება, ის დასაცავი სიკეთე არც იქნება. ამიტომ ამ ყველაფერს, რაზეც ნინომ თავიამ კითხვაში პრინციპში გულისხმობ, ამ ყველაფერს გამოხატვის თავისუფლება გულისხმობს და ჭეშმარიტი ტესტი, ასე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლების ერთგული დამცველები რამდენად ვართ, ზუსტად მაშინ დგება, როდესაც ჩვენ თვითონ უნდა ავიტანოთ ის დაცინვა და შეურაცხყოფა, რასაც ადამიანები ამოფრქვევის გამოყენებისას, ასე ვთქვათ, მიმართავენ. მე მაგალითად პირადად ბევრჯერ ყოფილვარ ასეთი სრულიად უსამართლო თავდასხმის მსხვერპლი ერთ-ერთი გაზეთისგან, რომელმაც სერიოზული ემოციური, ასე ვთქვათ, კრიზისი შემოიტანა ჩემს ოჯახში და სერიოზული ზიანი მომაყენა, ამან მივფიქრობ მე და ჩემს ოჯახს, მაგრამ არასოდეს გამჩენია იმისი სურვილიც კი, რომ მომეთხოვა ან ამ გაზეთის დახურვა, ან ამ გაზეთის მიმართ სისხლის სამართლებრივი ან ადმინისტრაციული სანქციების გატარება, იმიტომ რომ ამისი საფუძველი არ მქონდა და არც კანონის ცვლილების სურვილი და ამისთვის ადვოკატირების სურვილი არ გამჩენია და უფრო მეტიც არც სასამართლოში ჩივილის სურვილი არ მქონია, არა იმიტომ რომ შემეშინდა რომ მკითხების ტვირთი თქვენ ისით რომ იმ ადამიანებზეა, ვინც ამტკიცებს, რომ შეურაცხყოფილია ამ გამოხატვით, ასე შემდეგ. არამედ იმიტომ, რომ მე მართლა მჯერა და მწამს იმისი, რომ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ერთადერთი ლეგიტიმური საშუალება, თუ ეს ტერორიზმს დაუმსახურება ომისკენ მოწოდებას, რა თქმა უნდა, არის ისე უფრო მეტი გამოხატვის თავისუფლება. ანუ იმისი საშუალება, რომ ადამიანებს, ის რომ ადამიანებს მისცე სრული საშუალება, თქვან ის, რაც უნდათ, როგორი უხამსი ფორმითაც სურთვის. მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ეს გამოხატვა შეზღუდული, თუ მას ნაკლებ ყურადღებას მიმაქცევთ. და ჩემ შემთხვევაში, მაგალითად, ამ გაზეთთან მიმართებაში ეს ტაქტიკა ამართლებს და მე ამ ტაქტიკის გამოყენებას გავაგრძელებ მომავალშიც. დიდი მადლობა, აი ამიტომ აღიღდა ჩემთვის პირველი. არა, და ესე კარგად ვილაპარაკებ, ჩვენი მათთვის კი რაღაცნაირად მოგვიმზადეს საფუძველი იმისთვის, რომ ქალაქმა თამარმა გააკეთოს ეს
ხოლმე თამარი მოგყვას რამდენად რამდენად შეიძლება თქვენ წინასწარ ვიფიქროთ ადამიანთა ჯგუფების შეურაცხყოფაზე და თქვა ამან განსაზღვროს ჩვენი სიტყვის თავისუფლების ზღვარი. ხოლმე თამარი თქვა რომ სიტყვის თავისუფლება შეიძლება ქონდეს არც გარკვეული შეიძლება თავისუფლება დაცული არ არის დაცული გარკვეული ეთიკის ნორმები, ხო? და როდესაც ჩვენ ვაპარავთ მედიაზე ძალიან საქართველოში ცოტას, მაგრამ ვთქვათ, იქ სადაც მედია განვითარებულია ძალიან ბევრ მედია საშუალებას, აქ საკუთარი ეთიკის კონტექსტი ხო, სადაც გაწერილია, რა შეიძლება რომ ითქვას, რა შეიძლება რომ გამოქვეყნდეს და რა შეიძლება რომ და რა არ უნდა გამოქვეყნდეს, სწორედ ეთიკური პრინციპებიდან გამომდინარე. და აქ აღარ მახსოვს ვთქვა, მაგრამ თქვა რომ ჟურნალისტიკა არის ის, ძალიან შეიძლება იყოს ის, იმის თქმა და იმის ვთქვათ გამოქვეყნება, რაც ძალიან ბევრ ადამიანს მიაყენებს შეურაცხყოფას და თუ ეს ასე არ არის, მაშინ ეს არის უბრალოდ პიარი, ხო, საზოგადოებასთან ურთიერთობა. აი, ვთქვათ, რამდენად შეიძლება, ვთქვათ, ჩვენ ვილაპარაკოთ სწორედ სიტყვის თავისუფლების დაცვაზე ან დაუცველობაზე ჩარლიეტის კონტექსტში. მადლობა, ნინო, თამაში თანამედროვე მადლობა. მე პირველი, რაც თქმა უნდა, ზოგადი შეხავალი ვას დავაკეთო, აქ კითხვა, ერთ კონკრეტული კითხვის გარშემო მოგვიყვანეს, გვჭირდება თუ არა შარიეტო, თუ რატომ გვჭირდება, იქ ხოდებზე რეკტორს გასწორა. ეს თავისთავად კარგი უკვე წინ და უნდა ვიჯი ამ დებატებში, იმიტომ რომ მე მივხვდი რომ აქ არ არის ერთი ძალი კითხვა, რომელზეც ადამიანები იჭერენ ერთთან მეორე მხარეს და იმიტომ გართულდა ყველაფერი ძალიან და ეს ამბობდი ცუდი არის ძნელი საკითხი გასწორო საქართველოს და უსწორო აქ ბევრი სხვადასხვა საკითხი არის ეს ის საკითხი და პირველი ასე ნიშნობში არა რა სხვა და მე ვფიქრობ რომ ცოტა მეტი დროი დახარჯვა საკითხების დიფერენცირებაზე და უფრო ზუსტად აღწერება ძალიან ბევრ რაღაცაში წარმოგდება ამ შემთხვევაში ახლაც აი რაღაც ფილმაზე გამართლებენ არ ამართლებენ თამარს დიდი მადლობა უნდა უთხრა მართლაც ერთი პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რამე რაც მე გავნიშნოთ ერთმანეთზე მასაც ნორმატიული საკითხები და დესკრიფციული იქნება თუ მიზეზ შედეგობრივი საკითხები ხო ერთი არის რაღაცის ახსნა და მეორე არის მისი შეფასება ეს განსხვავება თავისთავად ამ ფილოსოფიაში არის ეს პრობლემატიზებული, მაგრამ ძალიან სასარგებლო განსხვავებაა, აი ამაზე უნდა შევთანხმდეთ, ხო? და მე თუ დავსვამ კითხვას, რატომ ეს არ ნიშნავს აუცილებლად იმას, რომ მე კონკრეტული ნორმატიული პოზიცია, ანუ შეფასებითი პოზიცია მიკავია. თუმცა ისე მე ვამბობ, რომ აქ მათ შორის ურთიერთქმედებაც არის ამ კითხვებს შორის. რატომ ეხლა თვითონ კითხვებზე რა ვთქვა, ისე თავიდან გავნიშნოთ ორი და კიდევ შიგნით ახალ ჩაშლა კონკრეტულ ამ შემთხვევაში. ეხება კითხვა იმას თუ რასაკეთებდა შარლი ებდო. ხო ეს არის ერთი საკითხი. ახაც ისე შეფასებით დამოკიდებულება ერთია და მეორე არის რა კონტექსტში შარლი ებდოს მოქმედება ხდებოდა იმ კონტექსტში. რა შედეგების მომდარი იყო ეს ხო? ჩვენ ყოველთვის ვიცით რომ რაღაცებს რომ აკეთებთ ჩვენ აუცილებლად ისე არის როგორც შეგვარჩა ფიქრებული ხო? და აი თქვა თუ მე ვფიქრობ რომ ამ კონკრეტულად შარლი ებდოს მოღვაწეობის ანალიზისას ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტის გათვალისწინება ხო რომ ის ევროპის ცენტრში აკრიტიკებდა დასინოდა თქო მუსულმანებს ეს ბევრისთვის არის შეფასებით საკითხის გადასაჭრელადაც მნიშვნელოვანი და ასევე იმის საკითხისთვის რა შედეგები გამოიჩინა ეს ერთი ამბავი ახლა მე აქ რამე პასუხისგაცებას არ ვიყიდო ძალიან კაფეთ ჩვენ ძალიან კაფეთთან გამოიჩინა ერთი მხრივ შარლი ებდო რასაკეთებდა და ეს მოგწონს თუ არა მეორე მხრივ ტერორისტებმა რაც გააკეთეს ის რა იყო და მოგწონს თუ არა ხო და არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიფიქროთ რომ ერთ-ერთ კითხვაზე პასუხი ასეთი ან ისეთი გულისხმობს ან დედუქციურად ან ინდუქციურად ან ასოციაციურადაც თუნდაც მეორე კითხვაზე პასუხს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასამიჯნე ამბავი რომ ტერორიზმი არ მომწონს სრული უფლება მაქვს ამის თქვა თუნდაც იქვეთქვა რომ არ მომწონს შარლი ებდო აქ ეს აქ რაღაცა შიში და სიფრთხილე ჩემი აღწერილი რომ აქ გამომდინარეობების და არავინ არ შეძლოს რომ ეს დაგვაძალოს ჩვენ ეს არის და მესამე კიდევ არის საკითხი რომელიც აქვე იყო შემოსული და ამავე დებატების კიდევ ერთ სიჭულეს მატებდა ეს იყო ერთი ასე ვთქვი რომ ტერორისტებმა დააკეთეს მეორე რას აკეთებდა შარლი და მესამე არის საზოგადოება ჩვენი ფრანგული საერთაშორისო
მაყურებლები დავაკავოთ რა და როგორ მათი რეაქცია. ხო, ეს კიდევ მესამე საკითხი და ადამიანებს შეიძლება კონკრეტული აზრები არ გამოეთქვათ ან გამოეთქვათ პირველ ორ საკითხზე, მაგრამ გამოეთქვათ მესამე საკითხზე, თუ როგორი იყო თქვათ რეაქცია იგივე პარიზში შეკრებილი მარშის თუ სხვა მხარდან წერი მარშები თუ ქართულად როგორ არის დემონსტრაციები თუ რა სიტუაცია. ხო, მარშების რა მესიჯები იყო, რა კონტექსტში იყო, ეს თითოეული საკითხი საკითხი უნდა ჩემი აზრით დამნიშვნელოვანია, რომ გამოიჩინა. ძალიან ხშირად მე მეჩვენება ხოლმე, რომ ადამიანები პოლემიკაში ერთმანეთს მიაწერენ აზრებს და ეკამათებიან იმას, რასაც რეალურად ოპონენტი არ ამბობს. ერთ საკითხის შესახებ ოპონენტის პოზიციიდან რაღაც დასკვნებს საკითხები მეორე საკითხის შესახებ ოპონენტის პოზიციიდან, რაც დავშავდა არასწორია. აი ეს არის ძალიან შეიძლება თქვა ზოგადსაც. ეხლა ისო ჩემი აზრი რა დაწვით, ეხლა მე არავარ არც ერთ აქ წარმოგვიდგენ საკითხში თვითონ ექსპერტი, ცოტა გამიმეთაკიდეოთ, რომ აქ აღმოჩნდი ამ პანელში, იმიტომ რომ არც იურჩევ ფილოსოფიო, ნუ შეიძლება მე რა ვიფიქრო, აი ფილოსოფიურ საკითხში, ფილოსოფიურ საკითხში რადგან არის, მაგრამ რადგან კითხეს ახლა მე ამ წინასწარ გამიჯვის პონზე, რა თქმა უნდა უნდა თქვა, რომ ტერორისტების შეფასებაზე მე მგონი აქ საერთოდ ლაპარაკი არც კი არის. კი, ჩვენ შეგხვდება ადამიანები ამას ამბობენ. ისე სიტყვის თავისუფლებას თუ გავიხსენებთ, პათოლოგიურ აზრებსაც აქვთ როგორც ჩანს, ხო? არსებობის უფლება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევეკამათოთ და არგუმენტებით ვარყოთ პათოლოგიური აზრები თუ შემცდარი აზრები იქნება ისე, მაგრამ ეს არ მგონია, რომ იყოს რეალური რაიმე აზრით ფართო აზრი, რომ ტერორისტებმა კარი გააკეთეს, რაც გააკეთეს ან მისაღებ. მაგრამ ესე შეფასების ამბავია, ხო? რა, პათოლოგიური აზრი, ხო, ვის რა, ნორმა და ნორმი და გადახოვა ესეც. ეგეც ფილოსოფიური საკითხი. კი, ეგ ძალიან ესეც, ხო, ალბათ მაგათ პათოლოგიური შეიძლება იყოს რაღაც არცოდნა, რაც იყოს ინფორმაციის პათოლოგიური არცოდნა, მაგრამ შეიძლება იყოს რა თქმა უნდა ძალიან უცნაური შეფასების ამბავია. კი, ახლა ძალიან შეჭრაკა, მაგრამ ისე რომ დაუბრუნდეთ, ძალიან ცოტა მე მეგულება ადამიანი, ან აქ ან ჩემს ნაცნობებში, ან ნაცნობების ნაცნობებში, ვინც ამბობს, რომ ტერორიზმი კარგია. მაგრამ ეხლა ინოს კითხვა ძალიან არ დავარდიო წესები და დავუბრუნდე ინოს კითხვას სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით, აი თამარ გამისწორებს ან მეტნევანს შემოიტანს იმედია ამ საკითხებზე, თუ რაღაცას არ დამეთანხმება გამიხარდება ახლას თუ დავიგებ, მაგრამ ჩემი აზრით ტერორისტების ქმედების შეფასებაში საერთოდ არ არის აქ რელევანტური სიტყვის თავისუფლების და აზრის თავისუფლების საკითხი. ტერორისტების ქმედება, ტერორისტული ქმედება იყო, როდესაც დაანგრიეს ნიუ-იორკში, როდესაც ისინი მოიქცნენ პენტაგონზე, ტერორისტული ქმედება, იგივე რაც შარლი ებდოს შემდეგ გააკეთეს საოცარი მასაკრე, მოაწყვეს თავიანთავი ისე ისლამურ ქვეყანაში ერთ-ერთში, ეს არის საკითხი, რომელიც სიტყვის თავისუფლებას არის. მე თვითონ სწორად მესმის, სიტყვის თავისუფლება ეხება იმ სიტუაციას, სადაც განსხვავება ძალაუფლებაში, სადაც ცენზურა ლაპარაკი ადეკვატურია, იქ სადაც ვიღაცა შეუძლია აკრძალოს ეს, ხო? შარლი ებდო არავის არ აუკრძალავს, მაქსიმუმ თუ მიზეშედეგობრივ დისკურსში გადავალთ, იქ ვიღაცამ შეიძლება თქვათ, რომ შარლი ებდოს ასე უპასუხეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს გამართლება, ხოლო კიდევ ხო ვიღაცა ესე და თუ ნორმატიულში გადავალთ, ისე რა სიტყვის თავისუფლება კი არ არის, ისე ვიტყვი, რომ ძალიან ცუდია ადამიანის შეურაცხყოფის გამო, თუნდაც ვიღაც შეურაცხყოფილი იყო, უპასუხო ტერორისტული აქტი. ან აქ საერთოდ კანონზე, სახელმწიფოს მიერ სიტყვის განძრის ან კანონი ან უმრავლესობის მიერ სიტყვის გამოხატვის თავისუფლების დაკრძალვაზე საკითხს მე აქ საერთოდ ვერ ხედავ. თუ ჩემში დავამაჭიდებ საკითხს, თუ ვიტყვით, რომ ტერორისტები ამ დროს გაილაშქრეს ქართ სიტყვის თავისუფლებაზე, არა, ტერორისტებმა გაილაშქრეს იმაზე, რაზეც გაილაშქრეს, მე ვთქვით, რომ უფრო გლობალურად თუ შევხედავთ კონტექსტს, ეს გალაშქრება იყო მართლა ზოგიერთმა ეს შეაფასა და მე აქ ხა არ მივცემ ჩემ თავისუფლებას, რომ ბოლომდე გავცე ამ კითხვას ჩემთვის პასუხი, არა ის, რომ თქვენ დაგაცხადეთ სადამაშ ჩვენ დაწუნება, რომ ზოგიერთმა თქვა, რომ ეს უფრო ფართო კონტექსტში გავიგოთ, როგორც მიმდინარე ომში ჩადენილი ამბავი, ვიღაცა იმასაც იტყვის, რომ ტერორიზმის წოდება ერთი მხარისთვის
Mașini rodesat, igive, tamar mahsena, drone, viti, cravat, sunt operație, bicata, bistui, rigiti, mori, bicata, operație, odeba. E asimetria, tuito, nu cu ramdena, garantele, tot, nu mi-e pot, ramdena, tuito, nu mi-e pot, tuito, nu mi-e pot, da, sunt desari, țarian, zneri, țarian, sunt interesat, e global, urtie, tobe, da, s-a putut și cardă, sunt urci, când e economic, global, urtie, tobe, da, nu mi-e pot, marto, politicul, da, zalo, plăcut, da, sara. Ძალიან ცეცხლად მე ამაცა ვერ შემდიდებ ვერანაირად მსჯელობას, მაგრამ ისე ანუ ეს გადაყოლებული ტერორიზმი უნდა დავარქვათ ამას თუ არ დავარქვათ, ჩემს თან ის ტერორიზმი. მაგრამ ეს რომ იყო კანონის გარეთ და რომ ეს არ იყო ცენზურა, ჩვენთვის ეს არის ერთი მნიშვნელოვანი ამბავი. ხო, მაგრამ სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა ხო არ ხდება მხოლოდ კანონმდებლობით, ხო? შეიძლება ადამიანის ჯგუფმა, კიდმა უმრავლესობა და კონკრეტულ საზოგადოებაში უცებ გადაწყვეტას შენ არ გაქვს ამ რაღაცის უფლება, იმიტომ რომ ეს თქვა ზღუდავს ან შეურაცხყოფას აყენებს ადამიანების რელიგიურ ზნობებს. რაც შეიძლება აბსოლუტური სიმართლეა. კი. ანუ როგორც ადამიანის უფლება ვერ დააგროს ადამიანების ჯგუფი, იმიტომ რომ ეს თავისუფლება როგორც უფლება მიემართება სახელმწიფოს და არა ადამიანების. მე ესე ვფიქრობ. თუმცა, ახლა ნინო რასაც ამბობს, მე ვეთანხმები, ძალაუფლება არ არის აუცილებლად პოლიტიკურ ძალას უმრავლესობებს უმრავლესობას აქვს ძალა, რომელმაც ჩემს რაღაცა უფრო ნიუანსირებული აზრით შეიძლება ვილაპარაკოთ უმრავლესობის მიერ სიტყვის თავისუფლ შემთხვევაში გეთანხმები ნინო ამაში, მაგრამ ეს არ არის შემთხვევა ჩემს აზრით, რომელიც არის შარიერტოს სიტუაცია. ეს ჩემს ეს საკმაოდ, მაგრამ ახლა რომ გადავიდე აქ მის სიტყვის თავისუფლებაზე თქვა, რამდენი ფაქტი რომ ჯამბები ხარჭავდა, ხო, გამოხატავს ლეგიტიმური შეხვედრის საფრთხეს შეიძლება და ეს იყო ძალადობრივი არალეგიტიმური. Ეს არის ზუსტად ამას ამბობ. ეს არ იყო გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. ეს იყო თავდასხმა არსებობა, რომ მე ესე ვფიქრობ. და ეს იყო წინასწარ მუხარები, რომ არ უნდა დამეხატა, შარმა გამომეხატა ჩემი ხელყვა. აქედან გამომდინარე, ვერ ჩაიხრება რაღაც უბრალოდ ტერორისტულა. ხო. მე აი ჩემი აზრით ეს არის, ნუ უცებ უბრალოდ თუ რაიმე აზრით ტრივიალიზაციას არ აკეთებ, თუმცა არ არის. ჩემი აზრით არის უბრალოდ ეროშკები იმაზით, რომ ეს არ მომხდარა ძალაუფლებრივ კონტექსტში, რომელშიც იმან ვინც თქვა, რომ შენ არ უნდა გათქვა ეს, თორემ მე მოკლა და მოკლა, რაიმე აზრით, რაიმე ფორმალური ან არაფორმალური ძალაუფლება ჰქონდა იმაზე, ვისაც ის ემუქრებოდა. ჩემი აზრით ეს არის, თუმცა ეს საინტერესო საქამათოა. მოდი ეს მოვიტოვოთ დისკუსიის თქვათ, რაღაცა უკეთინდება. სადაც ორი წუთის განმავლობაში ეცადა რომ შეეძლო. ახლა მითხა ისო გამოხატვის თავისუფლებას. კიდევ ერთი რაღაც რაცაც შეიძლება ჟურნალისტებს ან იურისტებს არ მოეწონოთ და ჩემს ფილოსოფიურ აღირებას ჩამიტოლოთ, იქნება ის რომ სიტყვა გამოხატვის თავისუფლებას ხარო. ჩვენ ძალიან ხშირად დაგვაპარაკეთ კიდე სიტყვის თავისუფლება. ჩემი აზრით მკაფიო საზღვარი ქმედებს თავისუფლებას გამოხატვის თავისუფლებას შორის არ არსებობს და არ არის აქტიური მიღებული სიტყვები და გამოხატვა იქნება დროს პრინციპში თამარი ლაპარაკობდა გამოხატვა ზოგადად და არა მაინცდამაინც სიტყვაზე რა სიტყვის თავისუფლებაზე რა ჩემთვის იყო ძალიან კარგი ამბავი იმიტომ რომ აშკარად ჩანს აქ უკვე ეს ამბავი გამოხატვა ქმედება და არა როგორც სიტყვა ხო ძალიან ბევრი საინტერესო ლიტერატურა არსებობს ამაზე მაგრამ ახლა ბარებს არ მომიყვა რომელიც დაგვარცხმუნებს ჩემი აზრით საფუძვლიანადაც იმაში რომ სიტყვა არის ქმედება კონკრეტულ კონტექსტებში ამ რა ეს სხვა დისკურსი როცა შემოიღეს ხო ფილოსოფოსებმა და დისკურსულ აქტებზე დაიწყეს ლაპარაკი ნაცვლად სიტყვის არის უბრალოდ ამაზე ხალ ამას გაეცვა ხაზი რომ სიტყვა გამიშავად არ შეიძლება გამიშოთ საქმის და ესეთი ახლა ეს ანალიზურ ფილოსოფიაში ცნობილი ადამიანი პიტერ ჯონასტი ბოდიში რომელმაც დაწერა ესეთი წიგნი როგორ ვაკეთებ საქმეების სიტყვებით რომელშიც ზუსტად იმას ამბობთ, რომ ენა არის გაგრძელება ჩვენი საქმიანობისა. ენას ჩვენ ვერ განვიხილავთ და ლაპარაკს ჩვენ ვერ განვიხილავთ ცალკე. მე ვიღაც მეკითხა, რატომ ანჯის თავისუფლება მაინც არის უფრო სათუთი. მაგრამ აქ მე ისო პირდაპირ ახლა რაღაცა ესეც ვეტყვი, რომ ჩემი აზრით შეგვიძლია და საჭიროა და სასარგებლოა, მაგრამ ეს არის იდეალიზება. გამოვყოთ ერთი აზრით სიტყვის თავისუფლება და აზრის თავისუფლება, რომელიც შეგვიძლია გამოიჭიროთ ქმედების თავისუფლებისაგან. ეს არის ის აი აქ ბევრს ხედავ ჩემ ყოფილ სტუდენტს და ეცნობათ აი კანტი რასაც გონების საჯარო გამოყენებას უწოდებდა, ხო? ანუ სიტყვის თავისუფლება იქ სადაც ჩვენ ჭეშმარიტებას ვეძებთ.
Beuri იქნება скептиკოსი ამის გამო, ასე გამოყოფის მიმართ. გეტყვით რომ არა, ჭეშმარიტებაზე მიმართული დისკურსი ჩენებულა და ძალაუფლებაზე მიმართული დისკურსი ან რაღაცის კეთება. მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არის სასარგებლო ცნება. არის სასარგებლო იდეალიზებული ცნება სიტყვის როგორც ჭეშმარიტებაზე მიმართული დისკურსის გამოყოფა ქმედებისაგან ან კონტექსტისაგან. მაგრამ ლაპარაკის სიტყვის დისკურსის უდიდესი ნაწილი არ არის ასეთი ქმედება და ჩვენ განსაკუთრებაზე სამწუხაროდ ვაპარებთ, სწორედ არის არა ესე ხო? ეს მინდა რომ თქვათ ისევ რომ გამოხატვის თავისუფლებაზე ვაპარებთ, სიტყვის და აზრის თავისუფლებაზე ვაპარებთ, ქმედების თავისუფლებაზე. ამიტომ მე ზოგჯერ მგონია რომ ის ადამიანები ვინც თავისუფლებას იცავენ და მე მათ შორის ვარ უპირობოდ, უკეთეს საქმეს გააკეთებდნენ თუ ზოგადად თავისუფლებაზე ვაპარებდნენ. და ახლა მე ვიდა თან შემდეგ საკითხები და დავამთავრე რა და ძალიან გადავაჭიროთ კიდე და ეს საკითხები ზნობებზე იყო. რა თქმა უნდა აქ ყველაფერი ის რაც ახამდე თქვი არანაირად არანაირად საწინააღმდეგო რომ ადამიანებს აქვთ ცუდად მოხსენების უფლება. ძალიან საფუღაროა რომ რაღაცა ჩვენი ქმედებების სიტყვა და ქმედება იქნება თუ რა ვიცი მე სამი თითის კონფიგურაცია იყოს შეიძლება ეს და რაღაცის მიერ უბრალოდ ეტიკეტის დარბაზა თქვა ბოდიშად მაგათთვის და თქვა რაღაცა ცვლის გამოჩი ჩვენ ბოდიში ვიღაცის გრძნობებზე აისახება ეს რაღაც ესეთ ახლა მე ამინა ტრივიალიზაცია უბრალოდ ასეთი მაგალითი მომივიდა ახლა თავში ის რომ ეს ვიღაცის გრძნობებზე აისახება კანონის ფარგლებში ასეთ უნდა ავიტანოს სხვა ძალებს აი ეს არის მოწმობა რომელსაც თანაცხოვრების პირობები გვაძლევს ხო გლობალურ სამყაროში ჩვენ გვიწევს სხვადასხვა ვიღაცისთვის შეიძლება ძალიან აუტანელი იყოს ჩემი კანისფერი ვიღაცისთვის ჩემი ცხვირის ფორმა ვიღაცისთვის ჩემი გამოხატვის ფორმა ხო ვიღაცა ამას ვედავდეს მასზე მიმართულ აქტად ეს არის რაღაცა ესეთი ახლა დასაცხობ ძალიან ადვილო რაღაცა ტრივიალურ რაღაცას მაგრამ ისე გამოდო ეს ისა ნორმატიულად რა თქმა უნდა თავისუფლება არის ისე რომ არ გამოყავს არამედ ნებისმიერი თავისუფლება არის შემოზღუდავი გონიბულობის ფარგლებში და მაქსიმალურად ისე უნდა თქვა რომ ეს უნდა იყოს იდეალი ყველა შემთხვევაში მაგრამ ისე ნორმატიულად საკეთებდა თუ გადავალთ ახლა ისე ვიზა შედეგობრივ ანალიზზე იმის პრესაც აღვაქვს ახლა და ძალიან საკუთარულად სწორედ გზნობების შეურაცხყოფას მოსდევს ხოლმე და სახელმწიფო იმიტომ გვინდა იქნება ის საერთაშორისო ძალისხმევა იმიტომ გვინდა რომ დაგვიცვას ამისგან ანუ ეს არ უნდა აგვიოთ საკითხები ერთმანეთში ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რომ ის რომ შარლი ებდოს ქმედება მე არ მომწონს არ ნიშნავს ტერორისტების გამართლებას ის რომ ტერორისტების ისლამთან გაიგივება არ მომწონს არიშნავს ისევ ატერორისტების გამართლებას ან შარლი ებდოს მიმართ რაღაცის დამოკიდებაც მოკლედ ეს არის კითხვა რომლებიც მინდა კიდევ რაღაცა მინდოდა მაგრამ ვეღარ მოვასწრებს მინდა რომ უფრო კონცეპტუალურ საკითხებზე გადავიტანოთ თქვენ უბრალოდ ბოდიში გიხდით მაგრამ არ ვიცი თუ საზარგებლოა თუ არადა და უბრალოდ მე თუ საკითხებს დავუბრუნდეთ ძალიან დიდი მადლობა ცოცო თუ შეიძლება გავუძლო პანელი აი მე ხო თქვა სას თამარმა მოიყვანა პრესში მაგალითები ხო რომ რამაც შეიძლება გაგიზიანოს ადამიანთა ჯგუფები ну ეხლა პირველი ალბათ რაც შეიძლება მის გაგახსენდეს ამ უშტია ხო რომ ის ადამიანმა ლექსებმაც გააგიზიანოს საზოგადოება და ამისთვის მას სიკვდილი დაემთხვა ესეც თქო შეიძლება ანუ არ არის რომ მარტო ცუდი რაღაცები ან რას დაერეთახვები ის რაღაცები გააგიზიანებს ის უნდა ავიცოთ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც იყოს ადამიანმა და თქო მას ამ იმისთვის რომ თქო ის რაღაც გააგიზიანოს და დანარჩენი საზოგადოება ან თავრობა ან რაღაცა ძლიერ ინსტიტუტები შეიძლება იყოს რელიგიური ინსტიტუტები, მათ შორის ან ეკონომიკური ინსტიტუტები, ხო? ამის გამო მასიკელი დაემუქრა. და მე თქვა მაგასაც რომ ძალიან ბევრი ყოფილი თქვა ცირასულის ხელყოფის მუქარა საქართველოსში როგორც კი თქვა ადამიანი ერთ კონკრეტული ინდივიდი ან ჯგუფი გადაწყვეტდა რომ თქვა შეხებოდა რელიგიურ ინსტიტუტს, ხო? აი თუ შეიძლება რომ გავიწყოთ ამ თემების გასა კი ბატონო, ამ კითხვაზე პასუხად მინდა რომ გავნიშნოთ რაღაც რაც ჩემ ეს თქვი ზაგუშო თო მაგური მაგარი პროტოკოლი ეს ის ალბათ მაგარი მეორე თქვა საქართველოს მაგარი ჩემი აზრით როცა საქმე ეხება ესეთი შემთხვევებს უნდა შეგვიძლოს იმის დადგენა რა პოზიციაშია ის ადამიანი, ვინც ამ თავისუფლებას, სიტყვის თავისუფლებას თუ მართავს, თავისუფლებას პრაქტიკირებს, რა პოზიციაშია ძალაუფლებას. ორივე მაგალითი, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, ორივე მაგალითში წარმოდგენილი გვაქვს, თქვა, პიროვნებები, რომლებიც რელიგიურ სახელმწიფო, თქვა, ავტორიტეტს აღენებენ ეჭვში და ამას მოსდევს არაადეკვატური ძალადობრივი რეაქცია
საუბრობთ ვერტიკალ. ან თქვა ჩემო რელიგიური ინსტიტუტში დავდავე გაზაბურჭოლაძის ისტორია გამახსენდა, რომელმაც უბრალოდ რაღაც თქვა ისეთი რამაც, ხო, საკუთარ დედაზე, აი უბრალოდ გმირი ლაპარაკობს საკუთარ დედაზე და რატომღაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, თქვა საზოგადოებამ გააიგივა ის პერსონაჟი წერა. Da, ești o față a jucătorului de stilist, cu culturi, cu modul de a gada, cu ova, da, mi-am zis că am înțeles că nu trebuie să se poșeară. Radșe e chiar bai, tava, s-a jucătorului de stilist, s-a jucătorului de stilist, și cuț. Cam ușa, zahăru se, zahăru cum le-ți uite, mai bine cum le-ți pro. Am zis, arăta. Umbrăt, ai imboli, magari, tan, contrast, și da, da, uite, șarile. Nu ce mi-a zis? Ani mamă mi-a spus auto i baze razet cartona tavarma care s-a luat la deci au prebo este ați cred că voi zice că cum își se sahet pozițias da adrețe gamu mi-a mamă ro carton tavarțadezat gonebis gonebis sajero gamu kenebis se sahet po dar i cam de bun daro este ați cum așa mi razet da este cadil ho imi gamu paure gamu paure შალი ინდუსტრიალური ინციდენტის მოყვა. ამ პრეზიდენტმა წარმოშვა მთელი რიგი პრობლემებისა, რომელიც დღეს ევროპულ, არა მარტო ფრანგულ, ევროპულ საზოგადოებას უდგას, ამიტომ ჩემი მოხსენება იქნება შედარებით ზოგადი, მაგრამ შეეცდება, რომ თვალი მიადევნოს და რაღაცნაირად ადრესირება გაუწიოს იმ პრობლემებს, რომელიც ჩემი აზრით ზოგადია, მაგრამ ძალიან კონკრეტული, ძალიან ხელშესახები, ხო? Perspectiva, რომელიც შეგვიძლია ავიღოთ, ეს იქნებოდა დესკრიფციული პერსპექტივა და ნორმატიული პერსპექტივა, რადგანაც მგონია, რომ ეს პერსპექტივა მეტს მოგცემს და მეტ სივრცეს დატოვებს საჯარო დებატისთვის, ვიდრე ნორმატიული გასჯა. იმიტომ რომ არის კითხულობდი ერთ-ერთ ძალიან კარგ სტატიას, არ მახსოვს ვისი იყო ეს სტატია, რომელიც იწყებოდა დებულებით, რომელიც ჯერდა ასე. დღეს როცა სამყარო რთულდება, უფრო და უფრო კომპლექსური ხდება. ადამიანები ცდილობენ აი ამის პარალელურად მიმდინარე პროცესებს ძალიან გამარტივებენ. ნორმატიული შეფასება არის სწორედ აი ამ გამარტივების მცდელობა, ჩემი აზრით. ამიტომ მოდი გავაკეთოთ ჩვენ საშუალო დავალება და მივყვეთ რასთან გვაქვს საქმე, ხო? ძალიან კარგი ესეთი სოციოლოგიური პერსპექტივა მე რაც წამიგიხე იყო ზიგმუნდ ბაუმანის, რომელიც საუბრობდა ძალიან ესე კონკრეტულ პრობლემებზე და ახდენდა პრობლემების პერიოდიზაციას, ხო? ბაუმანის ფასაზებით ტერორიზმის ობიექტმა განიცადა ტერიტორიის ცვლილება, ხო? და ამის მაგალითად მოყავს სამი კონკრეტული кейსი. პირველი ეს არის, რომ მეოცე საუკუნის დასაწყისში ტერორიზმის ადრესატი, ის ვისაც ტერორიზმი მიემართებოდა, იყო პერსონიფიცირებული ძალადობა, ანუ ადამიანები, რომლებიც ძალადობას განასხეულებდნენ. თქვაც შეგვიძლია ამის მაგალითად მოგვა პირველი მსოფლიო ომის ის ინციდენტი, პირველი მსოფლიო ომის წინუსთან, ხო? 11 სექტემბრის ტერაქტმა ძალადობის პერსონიფიცირებიდან ძალადობის ველი გადაიტანა ინსტიტუციურ ველზე, ხო? ანუ ტერორისტების სამიზნე იყო ის ინსტიტუცია, რომელიც ეკონომიკურ ძალაუფლებას განასხვავებდა, ხო? დღეს შარლი ებდოს შემთხვევით, ხო, ჩვენ გვაქვს ძალიან სპეციფიკური შემთხვევა, როცა ერთი მხრივ ბრუნდება ძალადობის პერსონიფიცირება, ანუ ძალადობას ჰყავს კონკრეტული ადრესატი, ამ შემთხვევაში ის ადამიანები, რომელიც ტერორიზმს ემსხვერპლენ, მაგრამ ძალადობამ შეიცვალა ველი. დღეს ტერორიზმი, თქვათ ის რასაც ბაუმანი უწოდებს და კაცად ახდენს დიფერენცირებას, რომ ის არ დაიგივის მიერ ისლამთან რადიკალ ფუნდამენტალიზმს, დღეს მისი ობიექტი არის ის სივრცე, რომელშიც საჯარო აზრი ფორმირდება. ეს სივრცე არის ზოგადად შემდგარი სამოქალაქო სივრცე და შემდეგ ცოტა ვიცნობ გამიგოთ მედიას, ის ვინც ეგრეთ წოდებულ public opinion-ს უკეთებს ფორმირებას, ხო? ამ ხრივ თავად აი ეს მიმართულება ტერორიზმისა ძალიან ბევრ რამეს გვეუბნება იმ ტერიტორიაზე, რომელზეც თქვა დღეს ევროპული სამოქალაქო საზოგადოების პრინციპები გას, ხო? და მინდა რამდენიმე პრინციპი
გამიხილა რომელიც ჩემი აზრით შანიებდოს ინციდენტმა მასე გამოხმაურებებმაც რაღაცნაირად ეჭქვეშ და ხო? პირველ ეს არის მითი იმის შესახებ რომ საჯარო სივრცე არის ღია. ხო? ანუ სადებატო სივრცე არის ღია. ფაქტია რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ საჯარო სივრცეში რომელიც საუბრობს სეკულარულ ენაზე. სადაც რელიგიურ ინდივიდს მოეთხოვება რომ თავის საჯარო აზრის ფორმირება უახლოს სეკულარულ რაშიც არაფერი ცუდი არ არის, მაგრამ იმავე ადამიანს მოეთხოვება რომ დაივიწყოს მის პრივატული მისი კერძო თქვა რწმენები ასე შემდეგ ასე შემდეგ, ხო? ჩემი აზრით ჩანდი ებდო ეს ტერაქტი ურცელ სოციოლოგიურ პერსპექტივაში შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ძალადობრივი რეაქცია იმაზე რა ძალადობრივი რეაქცია მრავალ ათწლეულოვან და თქვა აქ შეგვიძლია მივათვალოთ საფრანგეთის კოლონიური პოლიტიკა რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ხორციელდებოდა სრული განდევნა თქვა მუსლიმი თემისა პოლიტიკაში ჩართულობისგან, მოკლედ ეს ყველაფერი არის რეაქცია იმაზე თუ როგორ განიდევნებოდა წლების მანძილზე მუსლიმური თემი საფრანგეთში. მეორე ეს არის ტოლერანტობა და აქ მინდა გამოვიყენო ერთი ძალიან კარგი განსხვავება, რომელიც აკეთებს სტენლი ფიში ძველი 70-იან წლებში დაწერილი ესეა. ფიში განსხვავებს ეგრეთ წოდებულ ბუტიკის მულტიკულტურალიზმს, ბუტიკის ტოლერანტობას და ძლიერ ტოლერანტობას. ბუტიკის ტოლერანტობა არის ტოლერანტობა, რომლის ობიექტი არის მუდმივად ეგზოტიკურ ობიექტად ქცეული სხვა, მუდმივად ეგზოტიკურ ობიექტად ქცეული მუსლიმი, შავკანიანი, არაევროპელი, თქვა არა ჰეტეროსექსუალი, ასე შემდეგ ასე შემდეგ. მაგრამ ეს ბუტიკის მულტიკულტურალიზმი მუდმივად აპელირებს იმაზე, რომ მათ, ვინც არ არიან ევროპელები, მათ, ვინც არიან თესკანიანები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, და მათ, ვინც არიან, საერთო ჰუმანური ველი აერთიანებს. ისინი ყველანი არიან უნივერსალური ღირებულებების წარმომადგენლები. მაგრამ როგორც კი ეს ადამიანები, აი კარნავალების, ვთქვათ, საკუთარი საჭმელის ეთნიკური ცეკვების ასე შემდეგ ასე შემდეგ ზღვარს გადაცდებიან, ისინი ხდებიან შეიძლება დისკრიმინაციის ობიექტი, ხო? ეს განსხვავდება ვთქვათ იმ კანონში, რომელიც მიიღეს რამდენიმე წლის წინ, როცა აიკრძალა ბურკა საჯაროდ, ხო? ის არის ციფიშოტორებს ძლიერ მულტიკულტურებს, ეს არის განსხვავების მულტიკულტურაზე, ხო, განსხვავების ტოლერანტობა, რომელიც აღიაროს, მათ არაფერი საერთო არ აქვთ, აი ამ ორ, უბრალოდ ბევრი, თქვა ბევრი რწმენებისა და ბევრი იდეოლოგიური შეხედულებების ასე შემდეგ წარმოადგენ ადამიანებს, მაგრამ ისიც აპელირებს დისტანციაზე, რომელიც მან, ვისაც ძალაუფლების ვერტიკალური წყობა არ აქვს, უნდა შეინარჩუნოს. მესამე, რაც შეეხება სატირას და შარლიებდოს სატირულ საქმიანობას და მინდა ამიტაც გავცე კითხვას პასუხი, რომელიც არის ამ დისკუსიის სათავე, ხო? დისკუსიის, რომელიც გაშლის ეს დისკუსია შემოიკრება. უნდა გავიჯნოთ, რას გულისხმობთ შარლი ებდოს სატირულ საქმიანობაში. ჩემთვის შარლი ებდო არ არის სატირულ საქმიანობა, ჩემთვის შარლი ებდოს ჟესტი ასევითად არის ირონიული ჟესტი, რომელიც ძალაუფლების მხარეს მეორებს და არა მხარეს, რომლის მხარესაც სატირა დადგება, ხო? ჩემთვის ღირებული სატირა არის სატირა, რომელიც მიემართება არა იმ თემს, არა იმ კაც ჯგუფებს, რომლებიც უფლებაწარმოებულნი არიან, არამედ ჯგუფებს, რომლებიც აშკარად ან იმპლიციტურად წარმოადგენენ ძალაუფლებას, ხო? ამ მხრივ ჩემთვის შარლი ებდო არაიმდენად კლასიკური ესეთი სიტყვის თავისუფლების ნორმების თუ ამ სიტყვის უსაზრო თავისუფლების რადიკალური გამოხატვა მოახდინა, არამედ გაიმეორა არსებითად ის ჟესტი, რომელიც ნავთსასხამს იმ მემარჯვენე პოპულიზმზე, რომელიც
დღეს აზევების ხანაში ეპოქაში, ხო? გულისხმობ თქვაც ლეპენის აზევებას, თქვაც საფრანგეთში და აგრეთვე უნგრეთში და აგრეთვე მთელი ევროპის მაძიზე. ხო, ნახეთ რომ რამდენი ქრისტიან გერმანიაში მოეწყო 18,000-იანი მითინგი, ხო? და ბოლო რაც ბრწოთ, რაც მინდა შემიშნოთ ამ ქართულ კონტექსტზე გადმოვიდე დრო რამდენი არ ჩანს ცოტა ორი წუთი. Okay, ჩავდები ორ წუთში. პირველ რატომ ჭირდება შარლი ებდო საქართველოში? ანუ საკმაოდ ისეთ კითხვა შევეცადე პასუხი დაგეცა, მაგრამ ვერ ვიტყვი ამაზე გამოჯერებელი პასუხი მაქვს. თუ პასუხს გაგცემთ, რატომ ჭირდება, რატომაც ის არ ჭირდება საქართველოში, ხო? ჩვენ ჭირდება სატირა, რომელიც და ამ ხრივ ეკლესია ჩვენთან არ უნდა იყოს იმუნური. ისე როგორც არ უნდა იყოს თქვაც მუსლიმური რელიგია იმუნური კრიტიკისთვის, ხო? აქ საქმე გვაქვს რაღაც ნიღაბთან, რომელიც შარგებულ შემთხვევაში, რომელიც აი ამ სიტყვის თავისუფლებას იყენებს საკუთარი რასისტული მოსაზრებების ფორმულირებისთვის, ხო? რეალურად თემი ეს კარიკატურები, რომლებიც ახდენენ პერსონიფიცირებას, როგორი არის მუსლიმი, ვთქვათ, როგორი არის შავკანიანი, ხო? ამის საპირისპიროდ ჩვენ ჭირდება. კი ბატონო, მაგრამ მხოლოდ ამ მიმართულებით არა. აა, ცხადი მხოლოდ ამ მიმართულებით არისო, მაგრამ 90-იან წლებიდან მოყოლებული მერაც წამიწე არის ამ ჟურნალში გამოხატული ობსესია ისლამური კარიკატურის, ხო? ანუ ძალზე ხშირანული მასაც აშენებენ ხა საფრანგეთში. არა, მე არ მოგვიწევს ეს ადგილობოდე ძალიან დაბალი დონის კლიმატურიდან ამ გაზეთ. კი ბატონო, თქვა 60-იან წლებში. არა, ხა ესე 60-იან წლებში შარლი იყო ისტებლიშმენტთან დაპირისპირებული. ეხლა ის შეიცვალა პარიზის 60-70 წლის მერე მაგ გაზეთ შეიცვალა ძალიან ისე. გეთანხმებით დაწერეთ. მეც მაგის ფას 70 წლის მერე ჩამოვარდა. Okay, და ხო და ესეც ესა დაასრულეთ თქვენი მაგარად შეეხებოდა გონებს საჯარო გამოყენებას, რაც არ მინდა გამოუჩეს. Ну, ძალიან კარგი სასარგებლო ცნება, ხო? ის რაც კარგი გულისხმობს გონების საჯარო გამოყენებაში, გულისხმობს იმის საპირისპიროს, რაც გონების კერძო გამოყენება, ხო? გონების კერძო გამოყენება კარგისთვის არის, როცა ადამიანი არის ჭანჭიკი მანქანაში, ხო? ადამიანი თქვაც აცხადებს ღია მორჩილებას ძალოფლებისადმი, ხო? გონების საჯარო გამოყენება ამის საპირისპიროდ არის აზრის თავისუფლება, ხო? შეგეძლო შეგეძლოს რაღაცნაირ ინდივიდს მიიღოს რაღაცა უნივერსალურში, ყოველგვარი ცენზურის გარეშე მონაწილეობის მიღება, ხო? ჩემი აზრით ის რა ჩარლი ებდოს ჟესტი იყო ეს ყარა გონების საჯარო გამოყენება, თუმცა ეს ხდებოდა გონების საჯარო გამოყენების სახელით. ეს იყო გონების კერძო გამოყენება. შარლი ებდო გამოჩნდა ჩანჭიკი მანქანაში, რომელიც დღეს ევროპას აყენებს ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე და ამ გამოწვევას ჰქვია პოპულიზმის და აგომერიდება ამის მოდიფიცირებული ფაშიზმის აღზევება. სულ ეს იყო ის წმინდოდა დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ რადგან რაღაცნაირად სისტემურად არც მე და მგონი არ ვიყო საზოგადოების არჩევა დარბაზში, ვინაც ეს გაუკეთებია, თქვა არ შეუსწავლია შარლი ებდოს კარიკატურები, ამიტომ შეძლობა ჩემთვის ცოტა რთული იქნება, რომ მე აქ სლაიდს გავწერი, მომდადე, ანუ აქაც პრინციპში არ არის შეთანხმებულები ის ადამიანები, ვინც თქვა იყოლებდა შარლი ებდოს კარიკატურებს, იმიტომ რომ ნაცილისთვის რომ ეს შეიძლება იყოს რასიზმი და ძალიან ბევრი მაგალითი არის, თქვა თავარაც ერთი აღსანა მათ შორის, ხო? და არიან ადამიანები, ვთქვა, პირიქით, ის აბსოლუტურად არ იყო რასისტული და ბეჭდავდა კარიკატურებს, რომლებიც თქვა აი ერთ მაგალითად არის სწორედ მარი ლე პენის საწინააღმდეგო კარიკატურა, რომელიც ძალიან თქვა
იმიგრანტის გულებს ეშინია დღამე ქუჩაში გამოსვლა, იმიტომ რომ ფრანგული პოლიცია მათ ატერორებს, ხო? აი ახაც ვთქვა, არის სწორედ რომ ეს ადამიანები იცავენ ვთქვი იმიგრანტებს და პირიქით სწორედ ტერორისტების წინააღმდეგ მიმართული კარიკატურებია, თუმცა ამაზე ბუნებრივია ჩვენ, აი ახაც ვთქვა, ესეთი კარიკატურა ასეთია, ამაზე ვერ ვიკამათებ, მე ვერ ვიკამათებ, იმიტომ რომ უბრალოდ სისტემური შესწავლა ჭირდება ამ კარიკატურებს და ვთქვა ასე მაგრამ ტერორიზმის აქტი, უბრალოდ ძალიან ფაქტიზაა. ამის გამო თამი ფასეულებული არ მომარგო და ამას არ წავიქოვი მაგრამ ხო არის ის ამაზე მაგრამ ეხლა ვისაც იგივე ის ხდება ეხლა და მე რა გავაკეთე კავკასიის ეს დენტის ხასი ხო მამინაზე ჩვენ ყავს მეზობლები ეს და ამ ხალხის გამწარება კიდე ისეთი მით და და საქართველოს შეიძლება მოატა მაგრამ საქართველოს ეს საქართველოს ეს რამდენი ქართველია და მაჭარიდან ეს მიმდე და გადაცემა იყოს ძალიან ძვირი რაღაცებია მე ფასო კედლები პერონ აღმართო დავშალო და კარგი იქნება ეს დისკუსია პატეგრე პარტიციპირებაში მოხდეს იგივე აჭარაში შევდეთ უბრალოდ ძალიან ცუდი იდეოლოგია სატარებელი ეს არის ვაჰაბისტური ის თუმცა ტრადიციების მამუტი ის მიდება ვაჰაბიზმის ოფიციალური რელიგია საუდის არაბეთში და აი რა დასავლეთის ეს ალბათ ეს უნდა გორვა პოლიტიკის გარშე დიდი შეტყობა მაგის იყო მე საუდის არაბეთიანი თავი მოკავშირე ხო ვიცი დასავლეთ სამყაროს და ამერიკის აბსოლუტური მონარქია და თავის პოლიტიკენ ადამიანებს ეს ხოლოს ხალხი თავს ჭრიდა და სირიაში ბაშარ ასად რომელმა ფრანგული განათლება მიიღო და ყველაზე ლიბერალურ არაბული მოძრაობა და მაგრამ საკმაოდ დემოკრატია გამიანი იყო. Ну, აგორდეს რევოლუცია და ისეთ ტერორისტულ ორგანიზაციებს დაუჭირეს მხარი, თემა შეიძლება საფრანგეთმა იმა, რომელიც ხარფაფა ცოცხლად ჩამო. თუცაცრი. და ამას ახლა მე პუტინს არ ვარ საშინელება. მე მეშო რეგინზე და სამიცა. მაგრამ პუტინი ამ ფაქტს უდებს, ეს ფაქტია, ხო და ამდენ წერო. ბუდი ჩვენ და ფაქტს უდა დასმები გავაკეთო ჩანსები და აი ყველაფერს თავსაფრენ და მე პირადად მიმაჩნია საერთოდში აი ციკლის თავისუფლებაზე ტერორისტა სამართლაში დეფინიცია რომ შეგვიძლია გამოთქვა ეს ძალიან კონკრეტული დეფინიცია გამარტივა აქვს რა არის ტერორიზმი რა არის ციკლის თავისუფლება და მე ამრავლად თუ რომ მიცვალებს დავწინო ვიდრე იმის ტრანზე შარჟები გავუკვა და სხვა სინება კი და ძალიან ამრავლად მიმაჩნია როგორც მუხამეძიამ ბუდაზეა გუსეზე რაღაცები არ არის რამაც მე და ჯასა მე მაშე ზარაჯენ საფმოდელი სასაკი არა ასე უნდა დავწინო და მე ბუდაზე მუსეზე იმას თუ გაცილება ბატონი მუშინ ვიყავი გაფრთხილებული ამ დისკუსიის შესახებ და სპეციალურად არ მომზადებულა რაღაც რო არ მქონდა, მაგრამ ვიცოდი რომ რაღაცა ქართულ კონტექსტში უნდა გვესაუბრა ამ საკითხზე, მაგრამ გაცილებით უფრო საინტერესო იყო დღევანდელი მოხსენებები და უფრო ფართო და მხოლოდ ქართულ ჩვენს რეალობაში ჩამკე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბუნებრივად სულ ორი სიტყვით ძალიან მოკლედ გეცდები რაღაცნაირად, რომ ქართულ კონტექსტში გადმოვიტანო ეს პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც ამ ტრაგედიის შესახებ გავიგე, უნდა გამოგიტყდეთ, რომ ჩემი შეშფოთების, ესე იგი, პირველი თუ არა მეორე უკვე რეაქცია იყო ის, რომ მე რაღაცნაირად ვიგრძენი, შეიძლება გადაბეტებული არ ჩემი შეგრძნება, მაგრამ ვიგრძენი რაღაცნაირი საფრთხე ჩვენს ქვეყანაში აი ესეთი ტიპის ძალადობისა. შეიძლება მასშტაბი ამხელა არ იყოს, მაგრამ ამის ნიშნები მე ვხედავ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ და ამიტომ ორი მხრივ ორი მიმართულებით მაფიქრებს ეს ტერორისტული აქტი, ეს ტრაგედია, რომელიც ახლა საფრანგეთში მოხდა.
მაგრამ დღეს მოგახსენებ სულ ორი სიტყვით, ასევე აქტუალური არის დღეს უკვე საუბარი ახალ კანონპროექტზე, რომელიც შედის პარლამენტში განსახილველად, რომელიც გულისხმობს შუღლის გაღვივების, საშიშროებების, ასე ვთქვათ, აღმოფხვრას, რომელზეც მეორე მხარე საუბრობს, რომ ეს იქნება სწორედ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. მე მინდა გითხრათ, რომ გამოხატვის თავისუფლება ამ მიმართულებით პრაქტიკულად ფიქრობ, რომ ეს ჩემი აზრია, ბუნებრივია, ჩვენს ქვეყანაში შეზღუდულია. უკანასკნელი 10-12 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად მოგვირდები, თუ რა ვითარებაში მიმდინარეობს ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის კრიტიკა და რა მდგომარეობაში ხვდებიან ის ადამიანები, ვინც დედაც და აკრიტიკებს ჩვენს ეკლესიას, კონკრეტულ პირებს, რომელიც ამ ეკლესიას წარმოადგენენ და თუნდაც მის თავს, ეკლესიის თავს. Da, იქიდან გამომდინარე, რომ მე თვითონ რაღაცაერთ მონაწილეც ვარ ამ პროცესების და დამკვირვებელიც, აშკარად ხედავ, რომ აგრესია გაცილებით უფრო მასშტაბური ხდება, გაცილებით უფრო ძალადობრივ სახეს იღებს, ძალადობრივ შინაარს შეიძლება იყოს, ეს ჯერჯერობით ვერბალური აგრესია არის საბედნიეროდ და ის არ გადასულა ჯერჯერობით. Თუმცა რამდენიმე გამონაკლისი არსებობს პატარ-პატარა ფიზიკური დაპირისპირებებისას და ფიზიკური ძალადობისას, მაგრამ ძირითადად მაინც შემოვიხარდებით ვერბალურს. ჩემთვის ძალიან საინტერესო არის კითხვა, რა, და ეს კითხვა მე თვითონაც მარწუხებს, რა დისტანცია არის სიტყვიერი ძალადობიდან ფიზიკურ ძალადობამდე. ხშირად მიფიქრია, რომ თუკი ჩემი ინბოქსის ესეთ მეორე მხარეს ადრესს, რომელიც არის გახსნით, იქ ნახავთ, რომ სულ ერთი ნაბიჯით შეიძლება არ იყოს დარჩენილი აი ამ სიტყვიერი ძალადობისგან, რასაც გამოხატავენ ჩემს მიმართ ფიზიკურ ძალადობამდე. მაგრამ მეორე შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ამ ადამიანებს, რომ არ ქონდეთ აი სიტყვიერად აი ეს ამ თავისი აგრესიის გამოხატვის საშუალება, რას იზამდნენ ისინი? სწორედ ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ეს ტერორისტული აქტი, ხა? ხო, შეიძლება სწორედ აი ესეთი შემთხვევები აჩენს აი ამ ტერორისტულ აქტებს, აი ამ ფიზიკურ ძალადობრივ შემთხვევებს. ანუ ესეც მართლაც ჩემთვის საინტერესო არის, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ვერბალური ძალადობა ხშირად მაფიქრებს და ვფიქრობ, რომ ძალიან პატარა და სულ ნახევარი ნაბიჯი არის დარჩენილი ფიზიკურ ძალადობამდე, ამასობაში ამასაც ვფიქრობ, რომ იქნებ პირიქით, ეს კარგი არის, რომ ეს ამ სახით გამოხატავენ. კიდევ, ხო, ჩვენთან კიდევ ალბათ აი ეს კანონპროექტი კიდევ არის ერთ-ერთი თემა, რომელზეც აქტიურად ბოლო პერიოდში ვფიქრობ და რაღაცნაირად მუდმივია უკავშირდება ამ თემას. თუ კი ეს კანონი იქნება მიღებული, ჩვენ გვეზღუდება სიტყვის თავისუფლება, იმიტომ რომ და ძალიან ბევრი მიმართულებით, არა მხოლოდ რელიგიური შუღლის გაღვივებისას, არამედ შეიძლება ჩვენ დავიწყოთ ქალთა უფლებებზე ლაპარაკი, რომელიც დღეს იცით თქვენ, რომ როდესაც ქალის უფლებებზე ლაპარაკობ, პირველი, რომელიც ეს არის რელიგია, ეკლესია, ეს ინსტიტუტი უპირისპირდება ამას, რომელიც ამბობს, იცით, ასეც ამბობს და აღარ გავიმეორებ, რომ ქალის პირველი პირველადი ფუნქცია არის დედობა, ბავშვების გაჩენა, გაზრდა, რომ ქმნებს ფეხები უნდა დავბანოთ და ასე შემდეგ. შეიძლება და როდესაც ამაზე აქტიურად არის საუბარი, პირველი, ვინც გამოდის წინახაზზე და ეწინააღმდეგება ამ შემთხვევაში ქალ აქტივისტებს, თუ ყველა იმ აქტივისტს, რომელიც ქალის უფლებებზე ლაპარაკობს, ეს არის ეკლესიის წარმომადგენლები, ხო, ან მისი აქტიური მიმდევრები, ან კი უშუალოდ მისი წარმომადგენელი და წევრები. ეს ამას შეიძლება მოყოს შემდეგ რაღაცა დაპირისპირება, იმიტომ რომ ეს ჩვენს ეთნიკურ, რელიგიურ ძნობებთან მოდის იმაში კონფლიქტში, თუ არა მხოლოდ ძნობებთან, არამედ ზიანად ჩვენს დამოკიდებულებასთან. აქედან გამომდინარე, ხა ძალიან გამიფანტე, უკვე აქეთქი წავი წამოვედებ, რომ დავასრულო და ბოლოსკენ წავიყვანო. პირველ რიგში ძალიან საინტერესო იქნება
Dacă sunt domni adamiani, nu o să trebuie să mă spun că Italia are auditorii ari. Da, albat a sebe sa intereso ikneba, garda imisar globalu ciriluši vi sa obrat, če ali je to tragedija za mtvijenat Evropaši, da iskvam u ikonu se zabili spirat, da ajam ciriluši, albat sa kartelos kontekšit za lijen sa intereso arista, čempis, ara na gledu po talijan sa intereso arista, musmena da pecitore kveni musa zrebis, nam denat še izleba je samo adgendes, Realul sapxes, ჩვენ საზოგადოებაში ის რომ ის ვერბალური აგრესია, რომელიც მოდის ხშირად რელიგიური ფანატიკოსებისგან და მათ მიერ რომ ამას რეალურად ალბათ ქრისტიანობასთან დიდი კავშირი არ აქვს, რამდენად შეიძლება ის გადაიქცეს და გახდეს ქმედითი და გადავიდეს ქმედებაში. Da, dinima doba, sanam gătăvdet, când mă sunt vreme bine muhatat, da, kit hobby da usa, panele sunt la cilet, hobby da usa, mers, hobro, da, ceasat, da, mi le dau rasis, când mă te bagam, da, mi le bine, cardia rog, da, muhatat, da, mi sunt vreme definiția de audio, sa cum e da, mi-e fi grobro, este ca bisașul de baro, da, nu știu mai să te scrii, da, mi-e da. Magalitat, isrom, ce rog, sau rog, da, muhatat, da, mi sunt vreme și, aki bun scuba, უფრო ფართო ეს თქვა კონტექსტი, ამაში იგულისხმება სიტყვის თავისუფლებაც. Და კარგია რომ ეს გამახსენე, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თქვათ ის, რომ კიდე უფრო მაღალი სტანდარტი იცავს სატირას, ესე ვთქვათ, და მაგალითად ლიტერატურულ ნაწარმოებს, ან მაგალითად სახვითი ხელოვნების ნიმუშს, რომ შევხედოთ ხომ, ან მხატვარი, მწერალი, ან მომღერალი, ან ნებისმიერი, ესე ვთქვათ, არტისტი. Zustat gamohatvis tavisuplebit aris datsuli. Da zustat amitomats ver moatqop ekhla 21 saukuneshi Uelbekis tsignebis autodames, rom gamohatvis tavisuplebit aris datsuli, is islamofobiats, is seksizmits, homofobiats da qualaferi sashinereba, ratsam genderovim tsernis tsignebshi aris. Ეს არის ტვირთი, რასაც რაც მოდის დემოკრატიასთან ერთად და დემოკრატია ესე უბრალოდ არ გამიხსენებია ახლა. Რადგან ასეთი მოთხოვნა სამართლებრივ განმარტებებზე ახლავე განმარტა ვერც მნიშვნელოვან რაღაცასაც. გამოხატვის თავისუფლება, ანუ რას გულისხმობს, მე შეიძლება ვერ ვიტანდე მუსლიმებს, ვერ ვიტანდე სომეხი ეროვნების ადამიანებს, ვერ ვიტანდე ჰომოსექსუალებს. Თქვენ თვითონ თქვით, თამარ, რომ ყველას აქვს უფლება, რომ იყოს ცუდი ტიპი, რა ცუდი აზრები ჰქონდეს და იყოს არაეთიკური, ყველას აქვს ამის უფლება. ეხლა კი შოკირებული ვართ ამ ამბებით და შეიძლება ვერ ვაცნობიერებ სინამდვილეში იმას, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი უფლება არის. Იმიტომ რომ რატომ არის მნიშვნელოვანი უფლება? იმიტომ რომ ამას ვერავინ გააკონტროლებს, შენ ცუდი აზრები მოგდის თავში თუ კარგი აზრები, ეთიკური ხარ თუ არაეთიკური. Უცხოს მიმართ, ესეც წინააღმდეგობრივი რაღაცა პოზიციები აქვს თუ აბსოლუტურად მიმღებელი და ეს შემდეგ. როგორც კი შენი აზრების მანიფესტაცია ხდება რაღაც ქმედებებში, მერე შეიძლება სახელმწიფო მას დაარეგულიროს. Ანუ შეიძლება ამ სიძულვით მოტივირებული რაღაცა ქმედება დაარეგულიროს ან აკრძალოს სახელმწიფო, მაგრამ თვითონ სიძულვილ სამწუხაროდ ვერაფერს უზამს. Da, ამიტომაც არ ვარ მაგალითად სიძულვილის ემის კრიმინალიზაციის და რაღაც მკაცრი რეგულაციის მომხრეც, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ გვეწოდინება სადგადის ზღვარი. Და ამით შეიძლება კიდევ უფრო დიდი საფრთხის ქვეშ დავაყენოთ გამოხატვის თავისუფლება, რომელსაც გაცილებით უფრო მეტი სარგებლის მოტანა შეუძლია ჩვენთვის, ვიდრე თავშეკავებას და ვიდრე სიფრთხილეს და ვიდრე შიშს. Da, სამართლებრივ განმარტებებს, რაც შეეხება ევროპის სასამართლოს, აქვს ასეთი სამნაწილიანი ტესტი, ესე ვთქვათ, პრაქტიკაში დამკვიდრებული, რაც გულისხმობს შემდეგს: იმ უფლებებზე, გარკვეულ უფლებებზე, რომლებიც ცხადია აბსოლუტური არ არის, სამ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს შეზღუდვა, რომ ჩაითვალოს ლეგიტიმურად. პირველი, ეს უნდა იყოს გათვალისწინებული კანონით. ანუ კანონი ცხადად, არაორასობრივად, ისე რომ შენი ქმედების, ასე ვთქვათ, შედეგი განჭრედადი იყოს მომავალში, უნდა ამბობდეს რა არის სწორი და რა არის არასწორი, რა არის აკრძალული, რა არის აკრძალული. მეორე,
მისი შეზღუდვა უნდა იყოს პროპორციული რაღაცა ლეგიტიმური მიზნის დაცვასთან. Და ჩვენ თქვით, რომ გამოხატვის თავისუფლება აბსოლუტური არ არის, ესე იგი რაღაცა ლეგიტიმური მიზნები გვაქვს, რის სასარგებლოდ და ეს შეიძლება შეიზღუდოს, ხომ? ეს შეიძლება იყოს სახელმწიფოს უსაფრთხოება, ეს შეიძლება იყოს საზოგადოებრივი წესი, ეს შეიძლება იყოს სხვა ადამიანების უფლებები და თავისუფლებები. Ანუ რაღაც ლეგიტიმური მიზანი გვაქვს, მაგრამ ლეგიტიმური მიზნების არსებობა საკმარისი არ არის. ევროპის სასამართლო გეუბნება, რომ პროპორციულობის ტესტიც გაქვს. Ანუ უნდა შეამოწმო რამდენად ეს შეზღუდვა პირდაპირ პროპორციულია, ესე ვთქვათ, ამ დაცულ სიკეთესთან. Რამდენად ეს დაცული სიკეთე უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე, ასე ვთქვათ, ეს ნაბიჯი შეზღუდვის. Და მესამე ტესტი. Რამდენად შეზღუდო, რამდენად აუცილებელი არის დემოკრატიული საზოგადოებისთვის. Ჩემი აზრით, რომ დააკმაყოფილო პირველი კრიტერიუმი, მაგალითად ახლა შუღლის გაღვივების შესახებ კანონი რომ შემოვიდა, ხომ პირველი კრიტერიუმი შეიძლება დააკმაყოფილდეს, როგორც არის კანონით გათვალისწინება, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. ადამიანის უფლების შეზღუდვა ლეგიტიმურად ჩაითვალოს, ამისათვის ეს ორი კრიტერიუმიც გვჭირდება. ანუ უფრო მაღალი ლეგიტიმური ინტერესი გვჭირდება, რომელთანაც პირდაპირ პროპორციული იქნება ეს შეზღუდვა და ასევე გვჭირდება იმისი დადასტურება, რომ დემოკრატიული საზოგადოებისთვის ეს შეზღუდვა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე გამოხატვის თავისუფლება. დემოკრატიული საზოგადოებისთვის კიდევ არც ერთი უფლების რეალიზება არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც გამოხატვის თავისუფლების რეალიზება. იმიტომ რომ როგორც აიგივე ევროპის სასამართლოს დააბრუნდეთ, უპირველეს ყოვლისა ეს არის სწორედ იდეების თავისუფალი გაცვლა. Და ეს არის დისკუსია მათ შორის ტაბუდადებულ თემებზეც. Da, ეს დისკუსია შეიძლება ზოგჯერ შოკში ჩამდები და შეურაც ყოფილი იყოს რომელიმე მხარისთვის. Მაგრამ სწორედ ეს არის ტვირთი, რაც გამოხატვის თავისუფლებას ახლავს. ახლა რაც შეეხება კოლეგების საუბარს ძალაუფლებაზე და სხვათაშორის, მეც სწორედ ბოკო ჰარამის მაგალითი რომ მომიყვანე, თუმცა ამის გენერალიზაცია არ მინდოდა, იმიტომ რომ სხვა კარიკატურებიც არის და ბოლოს ამისი ანალიზი მე მაგალითად პირადად არ შემეძლო, იმიტომ რომ ფრანგული ენა არ ვიცი. ზუსტად ამიტომ მომიყვანეს მაგალითი, რომ არაეთიკური ჩემთვის რაც იყო, არაეთიკურში არ გულისხმობ იმას, რომ ეს იყო კანონსაწინამორბედო, რომელსაც ისინი უნდა დასჭირდნენ. Არც სახელმწიფოს მხრიდან და არც რომელიმე მესამე პირის მხრიდან. ეს იყო მაგალითი, როდესაც სწორედ ძალაუფლების მფლობელის მხარეს დადგა და არა ესე ვთქვათ მსხვერპლის მხარეს. Მაგრამ ჩემი აზრით ამ ყველაფრის გენერალიზაცია ცოტა უსამართლო არის. Ძალიან ესეთი უბრალო და ფოლკლორიდან მე მგონი არის ეს გამონათქვამი, რომ ესე იგი თუ გინდა მითხარი ვისი გაკრიტიკების უფლება არ აქვს და გეტყვი ვინ ფლობს ძალაუფლებას. Ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს ტესტი რომ ავამოქმედო, ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვანი არის. თეორიულად საქართველოს ცეკულარული სახელმწიფო არის, მაგრამ ჩვენ ვიცით, ვისი გაკრიტიკების უფლებაც არ გვაქვს და ვისი გაკრიტიკების გამოც შეიძლება გადაგვცენ ანათემას, ხომ? Და ამისი მაგალითები სამწუხაროდ ძალიან ბევრია, როდესაც პირდაპირ ფიზიკურ ძალადობამდეც მისულა საქმე. ამიტომ მე ასეთ დაყოფას სხვათაშორის არ მიმესალმებოდი. შეიძლება ჩემი დილეტანტური პოზიცია არის, მაგრამ მე ადამიანის უფლებების სფეროდან ვარ, სადაც ჩვენ უნივერსალიზმის თეორიას ვეყრდნობით, რომ სინამდვილეში ეგეთი საზღვრები აღარ არის და ადამიანები ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, მიუხედავად იმისა, რომ რელიგიას ან ეთნიკურ ჯგუფს ეკუთვნიან, ერთნაირად იმსახურებენ იმას, რომ უკეთესი ცხოვრება ჰქონდეთ და უკეთესი ცხოვრება, როგორც თქვი, მე აბსოლუტურად მჯერა, რომ მოაქვს იდეების თავისუფალ ბაზარს და არა იდეების შეზღუდვას და დათრგუნვას. ეს საკითხი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ზუსტად იმიტომ იყო 7 იანვრიდან მოყოლებული, რომ ყველაზე დიდი საფრთხის წინაშეც დაგვაყენა ჩვენ ამ ტრაგედიამ არის ის, რომ სწორედ გამოხატვის თავისუფლების დათრგუნვა და მისი შიშით ჩანაცვლება შეიძლება გამოიწვიოს ამან და შიშს სამწუხაროდ კარგი არაფერი მოაქვს. ეს კარგად გამოჩნდა 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ იმ პოლიტიკაში და კანონმდებლობაში, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო და ადამიანის უფლებების მასობრივ შეზღუდვებში, რასაც ჰქონდა ადგილი ამერიკის მიერ. შიშს იგივე რაღაცის მოტანა შეუძლია ევროპისთვის.
და ჩვენ უკვე რამოდენიმე კვირაში უკვე საქართველოსშიც გვაქვს ეს დისკუსიები პარლამენტში, რომელიც სწორედ ამ შიშით არის გამრიობებული. Მე ვფიქრობ, აქაც ერთადერთი წამალი არის არის გამოხატვის თავისუფლება და დისკუსია ამ თემაზე და არა დათრი გუნვა და არა რაღაცა ცრურწმენებით და წინასწარი განცხობებით, ასე ვთქვათ, ნაჩქარები გადაწყვეტილების მიღება. Dimi mai lovit Hamar, da, mi-am ucat din ce pe mine, ce s-a dat pe auditorie s-o. Dar s-o închid, am întors acum pe Imo Sezrebebi, ce de la toara, așa, e dus o cartolă și ce de la rato, tot ce de la rato. Tu știi, le paro, ce am înțeles, tu știi, ce am înțeles, ce am înțeles, ეს განსაზღვრება შემოიტანა ადამიანის უფლებების ზოგადად და გამოხატვის თავისუფლების კონკრეტულად. ეს უფლებები წარმოიშვა როგორც პასუხი კონკრეტულ მოროტებაზე, კონკრეტულ ჩამურაზე, რასაც ადამიანები განიცდიდნენ და გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში ეს იყო ძალადობა სახელმწიფოს მხრიდან. რა გამოხატვის თავისუფლება, როგორც ადამიანის უფლება, საერთაშორისო კონვენციებით აღიარებული უფლება, მიემართება სახელმწიფოს, როგორც მის ნეგატიური ვალდებულება, რომ არ შეზღუდოს არავის თავისუფლება. ვწდები ხოლმე, თამარ? მე თქვენ უბრალოდ გეტყვით, რომ თქვენ იცით, რომ არსებობს მაგალითად საკვების უფლება, სოციალური ეკონომიკა, რომელიც არის სიცოცხლის უფლება, აქტის შესახებ. Zogadi comentarii ari, sademe subata comitetii, rasat cam o sens homero, dar nu ar trebui să se supleve bita. Ei ți-i dat magazul de la Stersram. Cu ei bi supleva rasnișnă. Șim și li stau de națiile bi s-au devuleva, s-au omenit să amintiți pe sens. Da, ak șele ba, ak tori, ho saram, ho saham, ti baram, et kenzo spevatski. Es un grodi mi s-a pus rog, s-a dat, da, tinari, asuri, ukwe, samatali, is aharari, oruzdati, antlepsi. Უკვე ძალიან წინ არის წასული, ამიტომ ცალსახად მხოლოდ სახელმწიფოს როლზე, ზედმეტია საუბარი, თან მეორე კიდევ. ეხლა ნახეთ, გასაგებია, რომ უშუალო დამრღვევი შეიძლება იყოს მესამე პირი, მაგრამ პასუხისგებელი ყოველთვის სახელმწიფო რატო გამოდის და ყოველთვის სახელმწიფო გამოდის. ეს არის ანბანი ადამიანის უფლებების სამართალში. რატო გამოდის სახელმწიფო? იმიტომ, რომ მესამე პირებისაგან დარღვევას, როცა არ აღმოფხვრის და რეაგირებას არ გააკეთებს, ეს უკვე გამოდის, რომ მისი პრობლემა ხდება. ზუსტად ამას ვამბობ, რომ პასუხისმგებელი გამოხატვის თავისუფლების დამცველი. მაგრამ ეს ხომ იმას არ ნიშნავს, კი? ზუსტად ამას ვამბობ, რომ ეს ხომ იმას არ ნიშნავს, რომ მესამე პირი, როგორც აქტორი, არ შეიძლება გყავდეს. აი, დაეროს ეთიკური კომიტეტი ამას მაგალითად როგორც თქვი, რომ თუკი შიმშილი ხდება, არ მაინტერესებს სახელმწიფო, ბიზნესიც კი ვალდებულია, რომ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ამას შეეწინააღმდეგოს. აი, ასე შორს მიმდინარეობს. დამრღვევი, გამოხატვის თავისუფლების დამრღვევი ტერორისტული ორგანიზაცია. და ამ კონტექსტში ჩვენ პრობლემატიზაციას ვახდენთ იმის, რაც მოხდა გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, მაშინ როცა არც ერთ მხარეს ამ დაპირისპირებით, არც მეორე მხარეს, ყველაზე მნიშვნელოვანი არ არის
გამოხატვის თავისუფლება. მე მაგალითად დონია რომ ისინი მიცვლიან რომ დევიდ მარი ლეპენმა და მიცვლეს დევიდ კენერონმა ან ბენიამინ ნეთანიაჰუმ სოლიდარობა იმიტომ გამოუცხადეს ჩარლი ებდოს რომ მათთვის გამოხატვის თავისუფლება არის მნიშვნელოვანი, ნუ ან საერთოდ ვერ ერკვევიან საკითხში არ გვაწვევენ რა. Ar trebui să fie bolul de oricine însă, da, arițian, da, sa câte bine s-a dat bine. Da, ratul ar fi dar, am să fie fost problema de la Mova, când am zis asta, dise, rogor de sfinte este eroic. Rogor de pizzoli s-a dat. Da, nu ce ce vrei dau, am ministra să ce ar lebdo a câte bine, scop zoli s-a dat. Da, nu ce vrei dau, coați, zier care se cranze. Am homosexual personaj, romeli sari, da de biti, romeli care ar fi fost megobertat, s-a dat domnul Smir Mihebulia. Ce e cu vesti, se zbor, cu zomul sa ia, da? Ce e pictoptoki, aseti, HTB, upiri spirnebian, s-a dat un rup sistem. Mașina a doua pictopt, rom s-a pirit spirul HTB, is HTB, rom le-bi tacianul la damia, le-bi marginalizația, s-a demonizația, s-a dat un rup, aste ui aria, s-a dat un rup, si iar aria, da? Sunt scolți. Magram, riscul este igrozuit. Am văzut exemplu din Nișoara. Ce twist am văzut cu așa? Mihai Odi mi-a spus, frangul a rătăcit, și anume a fost pentru că i-a arătat, a arătat cum l-a văzut de Charlie, pentru că vitele bine jurnalist, absolut nu l-a văzut să mi-a spus că i-a făcut. Ce twist este să vezi Magaliti imisa, rom, Adamiane bi igrozuia, tu gînda zola da, pe tama, și doar pentru că am făcut Migranteps, aripunem rasistebi, da se șepe, ho? Ai văzut că concretul e caricatură, romet, caricimet, nigerian, halebis, romlebit, ursulebit, chadien, safranici, tu muslim, halebit, romlebit, ursulebit, chadien, safranici, o ieșime pe aici, da, e chiar și în asociere, nu pare că vei da? Are tipul de metat. Este cu arari, dar pe uli, da, la oprul lui, ca să mă vizi, am făcut un lepara, dar pe un social juptan, zola, da, e socialul jupiar, marginalizat lui, da, ce-a făcut. Ce-i ceacera aris, eschati? Sau sahat. Sau sahat. Absolut urat ari. Dacă ne vedem pe aia, ce-i chitha? Ai, dau șut Hezbollah, da, Hamasi, ce-i misara, e legitimul, dau șut de Europa, și ești misara, e ca și tu, și tu, și tu, și tu, și tu, și tu, și Hezbollah, Zustat im țină al doilea bază, românțați, Israelia atareta Libanși. Ramodenii mei joșe, Libanși, da, gara ne-a dură, Mosac, Leopode, gara s-o rămiță asta. Ai amis țină al doilea bază și ești, da, e zbolo, da, anică un arisis, hez, rațaris, da, anică mai ales, ertetii popularului, da, marciolis, cristiane, șoris, da, marciolis, și Mosac, Leopode. Cărgi, mă vreau de mișit cu amidă, dar ce-mi zis pirea? Dați să nu odgenele au prometit zala opreba, vidrei zala opreba, rați ca așa ne-au caidă, Taliban, să-n Boko Haram. Schimba, cu ești mai nu am obișnuit. Erti, erti, șeră de asmo. Magazat, Charlie Hebdo, subolo, așa cum ca muhat, ar să rați cu alba, ce se pot ăla de mișnăuani, am teroriste, vistuis, e hebota, ISIS leaders, რომელმაც საშობაოდ მოგილოცა ცალახალხოდ კეთილი სურვილები გამოგვიგზავნა. Და ასევე ამავე
ამავე ჟურნალში იბეჭდებოდა ანუ სხვადასხვა ტერორისტული ორგანიზაციების წინააღმდეგის კარიკატურები. სხვადასხვა ნათანიაჰუს დაკავშირებით მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენ, რომ ის რაიმე თავისუფლების მხარეს დგას. მე აბსოლუტურად მეწინააღმდეგე ვიმ. ალბათ ჩვენი აზრით რატო უთხარს ეს იყო სრულად რატო იყო პრემიერი ღარიბაშვილი პარტიაში. რამდენად ღრმად გამისწრდა ამას, მე არ ვიცი. იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკა, ეს იყო პოლიტიკა და იმიტომ რომ ნათანიაჰუ ფიქრობს, რომ ეს აცხობს მას და დარწმუნებული ვარ, ძალიანაც კარგად გამოიყენებს თავისი პოლიტიკის სასარგებლოდ. მაგრამ მოკლედ ისი თქმა მინდა, რომ ძალიან ჩემთვის ძალიან ძნელი არის აი ძალაუფლების სუბიექტების აი ესეთი მკაცრი დახარისხება. თუმცა ადამიანის უფლებების ნაწილში სრულად რა თქმა უნდა ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ სახელმწიფო არის მთავარი, სახელმწიფოები ჩვენ იმიტომ გვყავს, რომ ძალაუფლების მფლობელი ალტერნატიული რაღაც მექანიზმები არ არსებობდეს, რომ თუ პაკისტანის მთავრობას უნდა რომ ბავშვები პოლიოთი არ დაიხოცნენ, ტალიბანმა კი არ უნდა უთხრას, რომ არა პოლიოთი დაიხოცნენ, ჯობია, იმიტომ რომ ამერიკელებმა შეიძლება დნმ-ის ნიმუშები აიღონ. ანუ სახელმწიფო ადამიანის უფლებების სადარაჯოზე სახელმწიფოები დგანა, მაგრამ პაკისტანში სახელმწიფო ვერაფერს აკეთებს და აკეთებს ტალიბანი. ნიგერიაში სახელმწიფო ვერაფერს აკეთებს და აკეთებს ბოკო ჰარამი და ათასობით უდანაშაულო ადამიანი იღუპება ახლაც. ანუ ჩემთვის ცოტათ გადაიმისა, რომ ჩემი აზრით დიფერენციაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის და იმისი თქმა, რომ მუსლიმები ყველაზე მარგინალიზებული და დაჩაგრული ჯგუფი არის, რამდენად სწორი არის, მე არ ვიცი. მეორე, რამდენად სწორია ისიც, რომ ყველა შევრაცხოთენ, მაგრამ ყველაზე მეტად შევრაცხოფილები მუსლიმები იყვნენ, ეგეც რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ, რომ ამ ეს დასკვნა, ესე ვთქვათ, დომინირებს და რატომღაც კრიტიკას არ იმსახურებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუკი ცოტა კრიტიკულად შევხედავთ ამას, იმიტომ რომ მე სამართლის სპეციალისტისთვის სახელმწიფო არის მთავარი და სხვა ლეგიტიმურ ძალაუფლებას არ ცნობს, მაგრამ მაში რა გამოდის, რომ ჩვენ ხომ ამბობთ, რომ ნორმატიულ, ასე ვთქვათ, სიბრტყეზე არ უნდა გავჩერდეთ და ცოტა რეალობაც შევაფასოთ და რეალობა არის ის, რომ ჰამასის და ჰეზბოლას შემთხვევაში ლეგიტიმურობის საზღვრები ძალიან ისეთია, სათუთი. ახლო აღმოსავლეთში ადამიანებს სასაცილოდ არ ყოფნით ის, რომ ტერორისტულ ორგანიზაციებად მიიჩნევენ. მე მყავს კოლეგები, რომლებიც როცა იღებენ ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციებიდან გრანტებს, ხელს არ აწერენ იმ პუნქტს, სადაც ტერორისტულ ორგანიზაციებზე დათქმა არის, იმიტომ რომ ისინი ფიზიკურად, როდესაც ლიბანში ცხოვრობენ, ვერ გააკეთებენ თავის დისტანცირებას ასეთი ტერორისტული ორგანიზაციებისგან. სადაც ასეთი საზღვრები არ არსებობს, სადაც რეალურად ძალაუფლების მფლობელები ვიცით, ვინც არიან, მე მგონია, რომ სახელმწიფოზე აქცენტის გაკეთება ცოტა თავის მოტყუება, ისე როგორც საქართველოში, რო თქვა, რომ თავობის კრიტიკის უფლება არ აქვს სინამდვილეში, ისან თავობის კრიტიკის უფლება ძალიანაც კარგად გაქვს, მაგრამ მართლმადებლურ ეკლესიას ვერ აკრიტიკებდა. ეხა აქ რო თქვა, რომ ძალაუფლების მფლობელი მხოლოდ მთავრობა არის, რადგან ეს ასე უნდა იყოს. ეს ასე უნდა იყოს, არის ჩვენი სფერო იურისტების. როგორ არის, ეს არის თქვენი სფერო და თქვენი ლაპარაკი. ეგ იგი დავაკეთე. კარგი. მე მგონი ორ რაღაცას უნდა ერთმანეთში რა. ჰამას და ჰეზბოლა თავიანთ შესაბამის რეგიონებში არიან ძალადობაზე მონოპოლი ქონები. შესაბამისად არიან რაღაცა სახელმწიფო სრულგადი. საფრანგეთში აიზისის ტერიტორიული დაჯგუფება ძალადობაზე მონოპოლიად არ ცნობს და მისი ქმედებები ლეგიტიმურად არ არის მიჩნეული არავის მიერ. ესე იგი. და მეორე, აი მოგვიში და უბრალოდ მოკლედ უნდა კითხვები არის კიდე და უნდა რომ ძალიან ყალბი გონია ეს არგუმენტი იმაზე, რომ თეთრკანიერებზე საკეთებდნენ და ქრისტიანებზე საკეთებდნენ. არც ერთ გვარცხოვილს საკეთხარკი გადაჭიო ნახოს ვერგვერდზე კარიკატურა, რომელზეც თქვა იეღოველები 50-იანელება, რომელიმე რელიგიური უცირესობა არის გამოსახული და გაშარჟებული, ერგვერდზე რო ის ნახოთ, მეორე გვერდზე რო ნახოთ, მართლმადებული ეკლესიის კრიტიკა არც ერთი არ დაასხვნის, რომ ერგვერდზე იგივე ხდება, რაც მეორე რა, აბსოლუტურად სხვადასხვა მომენტთან მიიქნება საკეთ. და ზუსტად ასევე არის ერთისთვის, მაგრამ არა ერთი არის მარგინალიზებული ჯგუფისთვის
დაცინვა მის კიდევ უფრო მარგინალიზება და მეორე არის ძალაუფლების კონე ინსტიტუციათან და დაპირისპირება და ამ შოვის საფობის ვერ დანახვა გონია. კარგი დიდებობა ამ შემთხვევაში შეიძლება სლავი ჯიჟეკი არ გონია რომ ისლამოფობი იყო და ის წერს რომ ყოველთვის გადაბრალება არ მაგრამ იმისთვის რომ იმაზე რომ დასავლეთი არის დასავლეთი იწვევს და პროვოცირებს ამ ჯგუფებს ეს არის ევროპაცენტრიზმი ევროცენტრიზმი და თქვა ის რომ თვლიდე რომ ადამიანები არ თქვა ნარგეკამტები ამ შემთხვევაში თვლი ამ იცავს შარლი ებდოს და ამბობს რომ ეს ჟურნალი არ ახდენდა მარგინალიზებას მუსლიმების მას იმიტომ თქვი რომ არგუმენტად რომ მას ვერ დავაბრალებთ ისლამოფობიას ხო და ეს ამბობს პირი შეიძლება ეს იყოს თქვა რაღაცა დასავლური ლიბერალური ან მარცხენა ღირებულების კრიზისი როდესაც ეს იდეოლოგები ვერ თავაზობენ ადამიანების გამოსავალს და ადამიანები არიან დარჩენილები ექსტრემისტების ამარა რომლებიც მას უბრალოდ პირები აძლევენ იარაღს და უბრალოდ რომ აი შენ ახლა შენი უფლების დასაცავად შეგელია იბრძოლო და რაღაცები გააკეთო და ყველაფრის გადანაშაულება ყველაფერში მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ევროპას დღეს არის ძალიან რთული იმიტომ არ შეიძლება შე ყველაფერი დააბრალო დასავლეთს განსაკუთრებით ის რომ თქვა ადამიანი იმიტომ ხდება ტერორისტი რომ თქვა დასავლეთში ის მარგინალიზებული იყო თუმცა ნუ ცხადი აი თქვა რომ მაგალითი მოიყვანეთ არც უამისობაა ხო ბუნებრივია ტერორიზმი რაღაცაზე რეაქცია მაგრამ ჩოლაპარაკობ რამდენად შეიძლება გავამართლოთ მიზეზი აი ეს მიზეზი შედეგი ხო ამაზეა ლაპარაკი თქვენ გქონდათ კითხვა ბატონო არ ვიცი უკეთ რა თქვენ დიახ თქვენ და თუ შეიძლება რომ თქვენი თავი წარადგინოთ ხო ხო მე მიგონა თქვა დაუბრუნდეთ თქვას რა რა რატომ ფილო ან რატომ ფილო შეგეძლო მე ვიცი თქვა რომ ფილო თუ არა მაგრამ ის ჯერ უნდა გასწოს პირა არის შეგეძლო ჩვენ კონტექსში რა შეიძლება იყოს შეგეძლო ან რა იყო თავის ან თუ ევროპულ კონტექსში ხო და ამისთვის ამასაც პასუხი რომ ეწვიო არა საკმარისი ისო თქვა რომ არა ეს სისტემა უკვე ჩატარებული, ამიტომ ვერ ვიტყვით, თქვა რამდენად სხვადასხვა ჯგუფების კარიკატურებს აკეთებს და ან რამდენად თქვა ძალაუფლება დასინოდნენ ან ჯგირითი მოწყვა ჯგუფებს ან რაღაც საშუალო ჯგუფებს, არც ნაწილობრივ მოწყვა ნაწილობრივ ძალაუფლების ქონე. ნუ ჩემი გაგებით, რადგანაც მე შემდეგ გავიგო, ეს იყო ჯგუფი, რომელიც როდესაც მნიშვნელობა არ ჰქონდა რას გააკრიტიკებდა, მნიშვნელობა არ ჰქონდა რას დასცინოდა. მათთვის სასაციგო იყო ან რედაქციაში ყველამ გაიცინა, შესაძლებელია ჩვენთვისაც ეს რაღაც მოყოლიყო ზოგიერთ ხამს აგზავნოსიც. აი როდესაც თქვათ ისე რაღაცებს და ეს პიკრო სასაცილო, მაგრამ ვიგოთ რომ სიცხვილი არ არის სიცილი და შეიძლება თქვათ გავწმე ჩვენთვის, როდესაც თქვათ ვართ თქვა მარტო ან ჩვენი პროჟექტის წერტა რა დაახლოებით. შეიძლება ვიცით, მაგრამ როდესაც თქვათ ვართ საჯარო სიცხვილში, ვიცით რომ აი არ გავიცინოთ, ამიტომ ისე რომ ცუდი ტონია. და შეიძლება თქვა რა ესეთი სახის რაღაც ან გამოცემა ან თქვა რაღაც დისკურსი რომელიც ყველაფერ ამას მოხდა ერთ ქვაბში და ითქოდა რომ არაფერი არ არის ასე ეთიკურ ნორმებს მიღმა და ეს ყველაფერი არ დაშორდა რაღაცნაირად ესეთი პოსტმოდერნული კონსტრუქცია ყველაფერი შეიძლება დავწინოთ იმიტომ რომ ნუ არ ვიცი რა იდეა შეიძლება ეს იდეალები კომერციული რომ გავიყიდოთ კარგად შეიძლება ეს იდეალებიც სენსაციონალისტური შეიძლება ასე იდეალების იგივე სიტყვის თავისუფლების მე არ მგონი რა ეგეთი შარლი ებდო შეჭირდება შარლი ებდო ასე თარში ან თქვა რავი ზურაბ ებდო რომელიც აი ის დაუპირისპირდება იმ ინსტიტუციებს რომელიც არის დაბადებაში და არ დაუპირისპირდება იმ ასე თქვა ჯგუფებს რომლებიც არ არის ერთ-ერთი ფიქრი გადაგა, ალბათ რაღაცნაირად ზღვარს გასავლები არის, მე ამბობ იმაზე რომ რომელიღაცა უნდა აიგზავნოს და რომელიღაც არ უნდა იყოს აიგზავნოს, მაგრამ განსხვავება ალბათ არის, რას ვაშაპირებს, რას დავცინე. რაღაც რელიგიურ სიწმინდეს, რომელიღაცა თქვა რელიგიის სიწმინდას, თუ მაგალითად აი ბორშულ ხალხს, რომელიც ჩამოდის საფრანგეთში, იმისათვის რომ იყოს უცხო და იქ იმშობიაროს და გახდეს საფრანგეთის მოქალაქე. ანუ დავცინეთ კონკრეტულ ცოცხალ ადამიანს, რომელიც ჩემთვის მესაჭირში, რომელიც გასაჭირშია და დავსვით ვიღაცა წმინდანს, რომელიც ოდეს ხარჩენაი მოკტავი იყო, იცხოვრა რაღაც გააკეთა მე წმინდანად. შეგაცხეს და ახლა აღარაკო მასზე საუბრის წონეს არა. ანუ დაიგებანიაში რომ მოსეზე გვეცინა ეს და არა,
ისეთ რა არის, ეხლა შეიძლება არ შეძლებოდა სარა, ეს ალბათ მე, მაგრამ მაინც გასამიჯნი არის ერთმანეთისგან ალბათ, ხო? ვიზე შაყიროთ და რაზე შაყიროთ? რა არის საშაყიროთ? მე შეიძლება მე გავბრაზდე, არ გამეცინოს, რომ ძალიან უკმაყოფილო, როდესაც დამინახავ, როდესაც ტიპის გაზეთში დასცინიან აი ამ ჯარს, გორსული ქალებისა ჩამოსული, რომელიც არ ჩამოვიდნენ სამშობიერად. ხო ეს მე არ მომეწონება როგორც კითხოს, მაგრამ მეორე საკითხი არის ამ შემთხვევაში უნდა გავამართლოთ ტერორიზმი თუ ნებისმიერი ძალადობრივი რაღაცა აქტი და ფორმა, როდესაც შეიძლება ამ თუნდაც ასეთი ფოტოს გამო დაპირისპირებდნენ ამ რედაქციას და რაღაცა. ხარ, ჭირდება თუ არა, რა არა, შესაძლებელია თუ არა, ნაშობული უნდა იყოს თუ არა, ჭირდება თუ არა, როგორც საძოგადოებას და რა, თქვა, უნდა აუზადოთ თუ არა. ხო, ხო, ალბათ ამ მიმართულებით უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში ამერიკის პოლიტიკა რომ ის შესულიყო და ესეთი გზით დაეჭირა ბილ ლადენი მოეკლა იყო გავარჩენილი ხო მესამე რომ პაკისტანის ხელისუფლება არ იყო პასუხისმგებელი და ვერ შეძლებდა გაიკონტროლებდა ტერორისტული ორგანიზაციები თავის ქვეყნის შიგნით ამიტომ მოხდა ის სადაც შევიდნენ ხო ანუ ამერიკელებს შესვლა და ბავშვებზე აი მოპოვება ინფორმაციის ბილადები. ოფიციალურად პაკისტანის მთავრობამ თანამშრომლობდა ამერიკის მთავრობასთან. ხო, ანუ ოფიციალურად ეს თანამშრომლობა. ანუ ამერიკის გზა ეს გამართებული იყო თუ არა, რომ ოსამ ბილადების ანუ ოსამ ბილადების დაჭერა იყო მაგრამ სამ აი ამ ზოგადად კითხავს მის ხო, რადგანაც გამართლებულია. აი მე როგორც ვიფიქრე თქვენ მე არ მომართლე ამერიკის მთავრობის ფინანსების საზღვარგარეთ. ძირითად შემთხვევაში როცა ცენტრალური დაზვერვის სააგენტოს ეხება საქმე, მიკვლევია რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზე ეს საკითხი და ნამდვილად არ მომართლე, ძალიან ბევრი საშინელება არის ჩადენილი ამ დიადი მიზნებისთვის. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ოცამდე ვიცი რომ ესეთი საკითხია, მაგრამ კი მაგოდო საერთოდ საუბრის თუმცა მე მომავედი რომ იმით უკეთ მოკლაცებიობა სამ ორიენტაციაში რომ ორი საფრთხე არსებობს რეალურად საერთოდ მიმჯერულ ხდეს არის საფრთხე ამ ახალი კონვერტებისა როგორც არის უკვე საქართველოში შეიძლება და არის საფრთხე კარტელისა ხო ძალიან საინტერესო იყო შეთვის საქართველოს სულ ტერორისტული აქტის ბუნების შესახებ ხო აი როგორ შეიცვალა და რა აქტის ხოდა ამ შემთხვევაში ხო მე ვფიქრობ რომ ეს ხალხი ისე ჩაიდინა და ერთად თქვენს ეს არის ჩურის ძიება მოჰამედის გამო ანუ მათ ჩაიდინეს მათი გაგებით ლეგალური აქტი ფაქტურად დასადეს სიკვდილით ხო მე არ ვიცნობ ახლა ირანის და მიშადოვნები ერთი რა რომ უკვე იქნება სახელმწიფო ტერორისტული სახელმწიფო მათ არ აქვს მაგობრიობა არც ერთი ქვეყნის კანონ მდებლობა ხო ისინი სამწარ კანონებს ქნიან და უნდა თუ საქართველოს უკან ნახოთ თქვა ხელსოფლის, ხო? და უკმაყოფილოები არიან იმ კანონმდებლობის, რაც არის თქვა საფრანგეთშია, რა. საფრანგეთში რომ ძალები არ არის ესეთი მსგავსი სატეგული ჟურნალის გამოკვლევა ცხადია, ხო? ფაქტად ძალები იქნებოდა კანონმდებლობა შეზღუდა. ხო, მის გამოსვლას რომ ეწინააღმდეგებოდეს რაღაცა კანონმდებლობა, ეს თქვენს ძალს საფრანგეთს გამოთ, ხო? ჩემთვის აქ ხება ესეთი რაღაც კითხვა ისება რომ მე არ ვიცნობ და ირანის კანონმდებლობაში მუჰამედის კარიკატურა იქ ალბათ სიკვდილით დინჯება არ ვიცი ცალია ხო ფაქტურად ეს აქ არის დაპირისპირება სწორედ აი სახელმწიფოებრივი სისტემებს შორის თავისუფალი აზრის გამოხატვის თავისუფლების გაგებას შორის და ჩვენ როგორ ვფიქრობთ აი რა განვითარება შეიძლება ხდეს აი პროცესებს რაც დაიწყო თევზოფლიოში ხო უცებ სხვადასხვა რელიგიები აღმოჩნდნენ ერთმანეთის სოლიდარულები და ამბობენ რომ ისი მაცხოვრის
ფინანსამართლის კარგატურის გამოსახვა შეიძლება, ხო? ხო შეიძლება რომ დღეს ხვალ ჩაატარო საქართველოს გამოკითხვა და ამისთვის ყველანი ამას უჭერენ ხვალ და აიგზავნოს რაღაცა შეგუბები შემოვიდეს როგორც გამოდგება, ხო? აი რა შეიძლება როგორ გონიათ რომ შეიძლება გამიტარდეს თუნდაც საფრანგეთის საზოგადოება აი ამ ხრით მართლა არის თუ არა მოსალოდები რაღაცა შეგუბები ან აიგზავნები ან რაღაცა ფორმით მაინც არა დაპირისპირება არამედ შესაბამისობაში მოყვანა რაღაცის იმას რაღაცას ვთქვათ ეს ისლამი იყოს თუ ბალუსა ხალხი მოიგებს. მე პირადად ვფიქრობ რომ შეიძლება ეს ამპათეტიკურად შეხედოს, მაგრამ ეს გადამწყვეტი ბრძოლა არის გამოხატვის თავისუფლების ის და იმის დასამტკიცებლად და სინამდვილეში ეს რაღაცა დასავლური ზედაპირული იდეა კი არ არის. არამედ ეს არის უბრალოდ ისეთი წმენის სფერო, ესე ვთქვათ, როგორც შეიძლება იყოს რაღაცა ორგანიზებული რელიგია. ეს ვიცი რომ რთული მოსასმენი ადამიანებისთვის, რომლებიც თავისუფლად ყიდულობენ ნებისმიერ წიგნს, რომელიც უნდათ ნებისმიერი წიგნი შეიძლება ითარგმნოს ქართულ ენაზე, ნებისმიერ ფილმს უყურებთ ხოლმე ცენზურის გარეშე და ესე შემდეგ. ჩვენ მე ვფიქრობ რომ ჩვენს კომფორტის ზონაში ამის გაგება არ შეგვიძლია სინამდვილეში რას ნიშნავს ამ ყველა ფუფუნების გარეშე ცხოვრება. მე არ ვფიქრობ რომ რაღაცა შემარდეს ბაზღაღა და უბრალოდ ჩემ გამოხატვის თავისუფლებას ვიხენებ ახლა მეც და ნებისმიერ სისულელს ამობ რაც მინდა, ხო? მე მიცხოვრია ახლო აღმოსავლეთში, სადაც ნებისმიერი ფილმი, ნებისმიერი ფილმში ამოჭრილი იყო არა მხოლოდ სექსის სცენა, არამედ აი გაგა თქვენთვის ეს კონცეფტები საინტერესო იყო. ნებისმიერ ფილმში იყო ამოჭრილი არა მხოლოდ სექსის სცენა, არამედ კოცნის სცენაც ნებისმიერ ფილმში აბსოლუტურად ქსელში შემავალ ნებისმიერ არხზე მხოლოდ ასეთი ფილმები გადიოდა. ასევე არც ყველა წიგნი, რომელიც ითარგმნებოდა არაბულ ენაზე, გადიოდა ცენზურას და სამინისტროს უნდა დაედო ესე ვთქვათ რეზოლუცია შეძლებოთ თუ არა ამ წიგნის დაბეჭდვა და ცხრილავდა ესე ვთქვათ ისეთ საკითხებს, რომლებიც შეიძლება კონფლიქტში ყოფილიყო არა მხოლოდ სარწმუნოებრივი ხასიათის საკითხებთან სხვადასხვა. სწორედ ამაში არის საქმე, რომ ეს გაცილებით უფრო შორს მიდის. და ასევე ამავე ქვეყანაში მე სადაც კონკრეტულად ვიყავ იქ იმ რეგიონში ყოველი მეორე ქალი იყო ქალის გენიტალების მუტილაციის მსხვერპლი და მე პირადად მამაკაცის გარეშე ქუჩაში გასვლა დღისით მზისით მეკრძალებოდა, ანუ რეკომენდირებული არ იყო ჩემი უსაფრთხოებისათვის. გამოხატვის თავისუფლება ისიც არის, რომ მე რატანსაც მინდა იმაჩა ვიცოდო და როგორც მინდა ისე გავაკეთებ ჩემი თავის მანიფესტაციას. მე ეს მეზღუდებოდა ბუნებრივია და მქონდა რაღაც წესები, რომლებსაც აბსოლუტურად პატივს ვცემდი. აი და ამავე რეგიონში მე ჩემი თვალით მინახავს ალ-ყაიდას გავრცელებული ასე ვთქვათ პროკლამაციები, რომ თუ არჩევნები ეს არის დასავლური სამყაროს მიერ მოგონილი რაღაც არამითარი არჩევანის თავისუფლება არ არსებობს, ეს არის დასავლეთში მოგონილი უფლება, საერთოდ უფლებები არის დასავლეთში მოგონილი და საერთოდ ქრისტიანულ მსოფლმხედველობაზე დგას იცით? აი ეს არის მოსაზრებები და და მინახავს ეს პროკლამაცია, რომელიც მოქალაქეებს მოუწოდებდა იმისათვის, რომ იმისკენ რომ არწასულიყვნენ არჩევნებზე თუ არა და მოკვდებოდნენ, ანუ სიკვდილის ასე ვთქვათ მუქარა ვრცელდებოდა და ეს ტაქტიკა ავღანეთში, ერაყში, პაკისტანში ძალიან ასე ვთქვათ ეფექტურად გამოიყენება. რას ვაკეთებთ მაშინ, როდესაც მთელი ეს ჩვენი დებატები ადამიანის უფლებებზე არის მიუღებელი რაღაცა ჯგუფისთვის, რომელიც არის შეიარაღებული. რომელიც ფიქრობს, რომ მთელი ადამიანის უფლებების იდეა, მთელი არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის იდეა არის სისულელე და ასე ვთქვათ, ჩვენასაც უწოდებს კულტურულ რელატივიზმს. აი ამ სფეროში რჩება კულტურულმა რელატივიზმმა არა მხოლოდ შეიძლება არჩევნებში მონაწილეობა აგიკრძალოს და რაღაც გამოხატვის თავისუფლება შეგიზღუდოს, არამედ შეიძლება რაღაც ადამიანების ჭამაც გაამართლოს, მაგრამ ადამიანის უფლებები ზუსტად იმიტომ არსებობს, რომ რაღაცა უნივერსალურ ღირებულებებზე შეთანხმებულები ვართ, რომ ადამიანის სიცოცხლე და თავისუფლება, თანასწორობა და ეს შემდეგ არის. ეს ეგ ვიმოა. შეთანხმებულობა და ახალი.
Ho, nu mă cred. Mă cred, ძალიან რთული თემა არის ახლა. Ეს მე ვფიქრობ, ძალიან შორსტაბი ყავს ახლა გენერალიზაციები და რაღაცა ეთიკურ მე ვფიქრობ ზღვარზე დავდივარ მეც ახლა როცა ვსაუბრობ. Ნებისმიერი კამათი ჩემს არაბ კოლეგებთან მაგალითად სრულდებოდა ხოლმე იმით რომ სრულად ეთიკურ საზოგადოებაში რომ ვსაუბრობდი და ვაკეთებდი და ვამოვი ყველაფერს ისე რომ ჩემი უსაფრთხოება 1%-იცაც არ დამგარიყო საფრთხის ქვეშ, მაშინაც კი ვიმსახურებდი ხოლმე ისლამოფობის იარაღს. Და მე ვფიქრობ, რომ სულ ფიქრობდი იმ პერიოდში, როცა ეს კამათები ქონდა ხოლმე, რომ ამ ხალხმა რომ ის წაიკითხოს, რაც დასავლეთში მწერლები წერენ, ფილმებსაც ისინი იღებენ, მაშინ საერთოდ რა შეიძლება მოხდეს. Მოკლედ, მიშას დამითი ეს იქნება ჩემი ბოლო კომენტარი, აქამდე რომ სრულად ექსპლუატაცია გავაკეთე დროებით. აი მიშას მოსაზრებას ერთი შეხედვით, მეც ვეთანხმები, რომ სინამდვილეში რა სიკეთის მოტანა შეუძლია ესეთი აზრების გავრცელებას. რა სიკეთის მოტანა შეუძლია მაგალითად მიშა უელბეკს ჩვენთვის, თანამედროვე სამყაროსთვის? შეიძლება არც არანაირი. Magram tu eti momkhmarebeli mains qqaws am qolapers saqiroebaze kitkhva arts unda da iso sadats saqiro aris tu araris es chemi azrit araris adekvatori kitkhvats kitkhvats ki imitom rom chven arasodes ar shegvizria gavakontrolot meori adamianis azrebi ramdanats perversiuli aris da ramdanats etikuri aris da ramdanats zemorchideba ragats etikur საზრებს, მაგრამ მას წმინდა უფლება აქვს იმისი, რომ ეს ორთქლი გამოუშვას და ეს ამ ორთქლის გამოშვება მისთვისაც სასარგებლოა და ჩვენთვისაც სასარგებლოა და ამ ორთქლის გამოშვების შეზღუდვით რაც შეიძლება დავკარგოთ, ეს გაცილებით უფრო დიდი რაღაცა არის, ვიდრე ის, რასაც ჩვენ ვიცავთ ამ ორთქლის გამოშვების შეზღუდვით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ. Და მაგ კიდე ერთი ამბავია, რომ როგორც კი ჩვენ დავუშვებთ იმას, რომ დავიწყოთ შეფასება რამდენად სასარგებლოა თუ უსარგებლოა, და ნამდვილად შეიძლება აღმოჩნდეს საბჭოთა კავშირში, როდესაც სოციალიზმის გარდა არაფერი სასარგებლო არ არის. ხო და აბსტრაქციონიზმი არ იყო და დიდი უბედურებები მოხდა. ანუ ერთი წამით, უბრალოდ მე ამ შემთხვევაში მინდა ძალიან რომ სასუსხოვო დიდი ხანია მელოდია როდესაც გამიწე. ამიტომ თამარს ანას კითხოთ, ამი დაასრულოთ. მე ძალიან საინტერესო თემაა, ძალიან დიდი მადლობა დარბასინკერ, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და მოსაზრებები იყო სწორედ თქვენგან გამოთქმული და შეიძლება უსასრულოდ გავაგრძელოთ ამაზე საუბარი, მაგრამ აი ანას კითხვა იქნება ბოლო. კი ბატონო, ძალიან კი ბატონო, და თუ შეიძლება პარალელურად. კი ბატონო, კარგი. მაგრამ როცა ვლაპარაკობ დისკუსია რატომ გაწავიდა ადამიანის უფლებების რელატივიზაციაზე და მე გამიჩნდა პრობლემა, იმიტომ რომ როცა ვლაპარაკობ ადამიანის უფლებების კრიტიკაზე, ჩვენ არ ვლაპარაკობ მაინდამაინც მათ კონცეპტუალურ კრიტიკაზე, არამედ ადამიანის უფლებების დისკურსზე. ჩვენ როცა ვართ მეტნაკლებად დასავლურ ქვეყნაშიც ვართ, მოკლედ რა, აი ადამიანის უფლებების დისკურსის დასავლური კრიტიკა არის ძალიან რელევანტური რა. იმიტომ რომ ადამიანის უფლებების დისკურსი დღეს არის დისკურსი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს დედას ტიროს რა, და ამას გრძნობენ. და საქართველოში ვიღაცები მოკლედ რომ იმუქრებიან სხვებს, ისინი რომ წერენ, რა შარლია გითხრათ, რა შარლია გითხრათ, ვინმე დაწერა რომ მე ვარ ქართველი, ცოტა ხნის წინ ესა რა ქვია, ომში რომ იყავიო, ხო? ამ შემთხვევაში ამ ადამიანს მე ნამდვილი არგუმენტები აქვს რა. ხო და ადამიანების უფლებების დისკურსი რაც არის ამის კრიტიკის შესაძლებლობა, კი არა, აუცილებლობა ჩვენ ამ დროს ვარ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამ კონკრეტული უფლებების რელატივიზაციას ვაკეთებთ და ეს მე მგონია ფენსკან უნდა გავნიშნოთ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ურევთ რაღაცებს ერთმანეთს. ანუ დასავლეთის კრიტიკა არ უნდა გამოურიცხოთ იმის შიში, რომ სხვაგან უარესები ხდება. იმიტომ რომ სხვაგან უარესები რო ხდება, იმათი არგუმენტები ძალიან ნამდვილი არგუმენტებია, ძალიან ხშირად რა. პატარნება ერთი რომ ძალიან მინიშნა ისიც თქვენ თვით და ამაზეც უნდოდა გამეგზირებინა ორი შეკვლა, მაგრამ იქამდე პატარა შენიშნა დისკუსიასთანაც და პანელის მონაწილეებთანაც შთაბეჭდილება დარჩენ ყველაფერზე ვილაპარაკეთ გარდა ჩვენ პანელის სათაურისა, ის რაც მოყოლიყო ჩვენი სასაუბრო თემა. ამით შეიძლება მეც ვერ ვილაპარაკე საკმარისად ამაზე და ჩემ ბრალიც არის, მაგრამ მინდა სხვა რამეზე
გამახმო ყურადღება, ხო? ანუ რახან დისკუსია დაიწყო პრეტენზიებით, რომ პროფესორებს დისკუსია დაიწყო ძალიან უპრეტენზიოდ და საბოლოოდ დაუთავრეთ ძალიან პრეტენზიულად. მოდი დავჭერთ ამ პრეტენზიულობის ჩარჩოებში, პროფესორებს უჩარჩოებაში და თქვათ ისიც, რომ ის რაც მე პირადაც შარლი ებდოს შესახეთ მე მარცხენე ფლანგიდან მოვისმინე, რაზნაირად განასხეულებდა ერთი მხრივ ალბათ ყველაზე ადეკვატურ გამოხმაურებას ამ ინციდენტ, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება ითქვას რეაქციულს მის რეაქციულ ჟესტში, რაც მის თო აბსო. ყველა მემარცხენე გამოხმაურება, რომელიც ამაზე წარმოვიდა, ხო კომენტარები, რომელიც უკვე გააკეთეს თქვათ ლიბერალებმა და კონსერვატორებმა. ამ ჩაანუ მათ არ პროსტოიც ჩემი აზრით მემარცხენეობა ერთ-ერთი რაც გამოვიდა იყო ობსესია, მუდმივად იყოს კულტურული კომენტატორი და არ ქონდეს არანაირი ტიპის პოზიტიური პროგრამა, შეიძლება არ იყოს თქვათ პოზიტიური ხედვა მოვლენებს, ხო? და მას არ დაუწია მოვლენის ნულოვანი მნიშვნელობა, ხო? ამავე ჩარჩოში მინდა განვიხილო და ორი სიტყვა თქვა და ეს შეიძლება მომდევნო დისკუსიების თემა იყოს, ვისურვები რომ ამაზე იყოს დისკუსიები. ის რაც ეხება ქართულ სეკულარულ კულტურას, ხო? ანუ ძალიან დიდი ხანია ვისმენს კრიტიკას, რომელიც ძირითადად მიემართება საპატრიარქოს. და ეს კრიტიკა ძირითადად არის რეაქციული, ხო? ანუ ეს კრიტიკა ძირითადად კომენტირებს რაღაცა მოვლენებზე, ხო? ამის მიღმა ჩვენ არ აღვაქვს არანაირი ტიპის სეკულარული კულტურა, რომელიც ამ შემთხვევაში ლიბერალიზმს და მემარცხენეობას იქნებოდა საერთო. მაგრამ არ არის რომანი, რომელშიც ეს დაიწყო, ხო? ანუ კაფიოდ დავაკვირდეთ ტერიტორიებს, საიდანაც თქვათ ის ძალაუფლებრივი სტრუქტურები ოპერირებენ, რომელსაც ჩვენ ვაკრიტიკებთ, ხო? ანუ მედია, ტელევიზია, თქვათ გაზეთი, ჟურნალი, ჩვენ თქვათ და ჩემი კრიტიკა არის, თქვათ ლიბერალობთან, ანუ ჩვენს ამ პლანს თქვათ მიმართავთ, რაღაცა პლატფორმები გვაქვს, ხო? რატომ არ ვიყენებთ ამ პლატფორმას იმისთვის, რომ გავაჟეროთ ჩვენი იდეოლოგიურად მოტივირებული პოზიცია და არა თქვა განგობიტი პოზიცია. ხო, რაც შეეხება ადამიანის პირადი კრიტიკას, პატარა შენიშვნა მინდოდა ამაზე გამიგიტენ, ცხადია კაფეოდი დემარკაციის ხაზი უნდა გაიგოს ადამიანის უფლებებს როგორც უნივერსალურ მოვლენას და ადამიანის უფლებებით იმ სუბიექტებს, რომელიც ადამიანის უფლებებით აპელირებენ, ხო? როცა საუბრობ დისკურსზე, საუბრობ ყოველ ადამიანებზე, რომლებიც ამ ენას მოიხმარენ, ხო? ჩემი აზრით ეს ინციდენტი შარლიობის ინციდენტი გარდა ბევრი რაღაცა იყო სიმპტომი იმისა, როგორ შეიძლება რეალური სოციალური ეკონომიკური პრობლემები იმ მარგინალიზებული ჯგუფისა, რომელსაც ეს სატირული ჟურნალი ექცეოდა რასიზმითა და ვთქვათ არატოლერანტობით, თუ ვინა ეს ენა ვიხმარო, რატომ ითარგმნა ეს ვთქვათ ადამიანების უფლებების ენაში? ჩემთვის ეს არის ძალიან პრობლემატური. პირველ რიგში პრობლემატური, რატომ არ გაკეთდა აქცენტი ამ ხნის მანძილზე, ხო? ანუ ჩვენ ხო თვალს დავუჭავთ ვთქვათ, რომ საფრანგეთში არის უზარმაზარი თემი მუსლიმებს, ხო? რომელთაც უჭირთ ინტეგრირება, რომელთაც უჭირთ სამუშაოს შეძენა, რომელთაც უჭირთ განათლების მიღება, ხო? და შემდეგ ჩვენ ვაპირებთ ფუნდამენტალიზმზე, მაგრამ გვაუწყდება, რომ ეს ფუნდამენტალიზმი არის რეაქცია იმ ექსკლუზიათა წყებებზე, რომელიც ჩვენ ძალაუფლებამ მათ მიმართ განახორციელეთ. სულ ეს იყო ისი თქვაც, მინდოდა იგივე საფრანგეთში მე ორ დღეში დაახლოებით ტერაქტის მერე ბოშა ბავშვი არ დამარხეს რომელიღაც სოფელში, რომელიც ვიცით ეს ისტორია, ხო არ ვიცით რა. მნიშვნელოვანი არის რას რა სახელი ერქმევა, რა ხდება მნიშვნელოვანი და მერე ამას ჩვენ როგორ განვიხილავთ რა. და ძალადობრივი აქტების სიმწვავე ძალამწვავე არის უბრალოდ და ვსა. მაგრამ ეს აქტი რაც მოხდა ამას ყველაზე მეტი ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ყველაზე მეტი რაც ხდება ვიფიქროთ რეალურად რაზეც არ მაქვს ძალიან კონკრეტული აზრი. აი ეხა აი
teracti ro moghda, ai es rogorc mere moiphuta, ai amas ra implikatsia ekneba chotakhanshi. Es ari is, razets sinamduleshi debati onda shedges ra. Da ai am shemtkhovashi is tu rogor gamoiqeneba adamianis uflebebis diskursi iaragat konkretuli politikuri zalebis legitime, legitimizatsiis tvis da konkretuli ierarkhiebis, globaluri ierarkhiebis shenadnebis tvis ra ikneba kitkva. Svanae veravts ეს რა არის? რა არის? და არც გონია უნდა ამ სწორედ ეს უნდა იყოს მე მგონი თავარი დისკუსიის თავარი პრობლემა, ხო თქვა და კი ძალაუფლებრივი იერარქიები და თქვა საქართველოსში რა ხდება ამ მიმართულები და თქვა როგორ რა გავლენას ახდენს იგივე დასავლეთში ანუ საქართველოს გარეთ სამყაროში მომხდარი ფაქტები შემდეგ უკვე საქართველოსში განვითარებულ მოვლენებზე. Ძალიან დიდი მადლობა.